გამარჯობით, ჯობოთ მეგობრებო. დღეს ქართული ერთობის დრო. ეს ძალიან დიდი ორგანიზაცია, რომლის სათავეებთან იდგნენ მერაბ ბერძენიშვილი, რეზო ჩხეიძე, ანზორ ერქომაიშვილი, გიგა ბათიაშვილი, ომარ ხეიძე, გივი თოიძე. ნუ დღეს თბათა ისეთი ცნობილი და ამ დღეებში დაბადების დრო ქონდა უნდა მიულოცოთ არიელ ხარხელაური, რომან რურუა, თემურ გუგუშვილი. Ну, ძალიან საინტერესო პიროვნებები, შეიძლება ვთქვათ, ვინაც გერდავა სახელი, უამრავი ადამიანი შემოუერთა შემდგომ, არნოლდ გეგეჭკორი, რომელსაც მთელი მსოფლიო გამოცდილება ეცოდა, ჩვენთვის იყო უძვირფასესი მისი გამოცდილება და მისი პიროვნება საერთოდ, და მას დაახლოებით 100,000-მდე კაცი შემოუერთა იმის შემდგომ, რაც თეატრში შედგა ეს შეხვედრა. მე უკვე უბრალოდ ჩავთვალეთ, რომ ქართული ერთობის დარბაზის ხო წევრია ყველა, ვინც ფიქრობს საქართველოზე და არ აქვს პარტიული ინტერესი. სწორედ ამან შექმნა შემდგომ მეცნიერებში გარკვეული აზრი, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ქართული ერთობის დარბაზი, რადგან არ არის პარტიული და მას აქვს პოზიცია, რომ ზოგად ქართული და ზოგად კაცობრიული, და მან დააკენა საკითხი, რომ შეიქმნას ეროვნული სახელმწიფოებრივი დოქტრინა მეცნიერთა ძალიან ძლიერმა გუნდმა, რომელიც დღეს უკვე 500-მდე პიროვნებას მოითვლის, როგორც ქვეყანაში, ასევე ქვეყნის გარეთ, ესე იგი დაიწყო მუშაობა საქართველოს განვითარების პროგრამებზე. დღეს რეალურად ვხედავთ, რომ ყველა ანალიზი, რომელიც მეცნიერთა კონგრესმა გააკეთა და ბევრი რამ ჩადებული ამ წიგნებში, რომელიც გამოიცა 2016-ში, 17-ში, 18-ში, უფრო ადრე კიდე სტატიების სახით, ყველაფერი გამარჯვდა. საუბარი იყო იმაზე, რომ დაპირისპირება არის ქვეყნისთვის ყველაზე დიდი უბედური, რომ დაპირისპირებაში მონაწილეობა თუნდაც სამდე მართალი იყო, ეს არის შეცდომა, ეს არის ანტიქართული. აი ესეთი სერიოზული დასკვნები მე არ მინდა ვისაუბრო, და ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დასკვნა იყო ის, რომ საქართველოს მთელი მისი ისტორია ადასტურებს, რომ ხშირად ყოფილა ჩვენს ქვეყანაში დაპირისპირება, და დაპირისპირება ან გარეძალთა გავლენით იყო გამოწვეული, ან შიგნით, მაგრამ ყველაფრის საფუძველი იყო შიდა დაპირისპირება. შიდა დაპირისპირების დროს იზრდებოდა, როგორც იტყვიან, ინტერესი იმ ძალებისადმი, რომლებიც მონაწილეობდნენ დაპირისპირებაში, და მოდიოდა ფული. ძალიან დიდ და მძიმე რამეებს გაუძლო ამ 25 წლის განმავლობაში საქართველომ, მაგრამ მივიდა ისეთ პერიოდთან, რომელსაც მეცნიერთა კონგრესი ქართული ერთობის დარბაზი ეძახის სანიშანს ვეტოს. ანუ ეს არის ის პერიოდი, რომელზეც დამოკიდებულია, როგორ გადავნახავთ ამას, როგორ მოერევით ამას, იმაზეა დამოკიდებული ყველაფერი. დღეს ჩვენ ძალიან კარგი შემადგენლობით ვართ. მე მხელობაში მაქვს ის, რომ ფსიქოლოგი ესრება დღეს ამ ჩვენ შეხვედრას, და ის ერთ-ერთი ძალიან დიდი წარმომადგენელია ქართული მეცნიერების, ჩვენი საქართველოს მეცნიერთა კონგრესის მხელობაში მაქვს ბატონი ბესიკ ბოგველი, რომელიც ამავე დროს აი უპირველესი და უმთავრესი თეორიის, რომელიც დაკავშირებულია დიმიტრი უზნაძესთან, აი ეს როგორც იტყვიან, იმ გუნჩია, რომელსაც მისი პატრონობა აქვს აღებული, რომ ქვეყნის გარეთ მას უფრო დიდი პატივისცემით ეკიდებიან ვიდრე საქართველოში, და ძალიან კარგი პოზიციები აქვს და ყველას მხარდაჭერა ჭირდება. აქვე არის პიროვნება, რომელიც მართვის სპეციალისტია, ქვეყნის გარეთ დიდი გამოცდილება აქვს, რა ქვეყანაში მისი მართვის სისტემა გასაგებია ეკონომიკის თვალსაზრისით, მაგრამ არ არის დიდი განსხვავება, ვთქვათ, იმაში, როგორ იმართება საზოგადოება, როგორ იმართება ეკონომიკა, ძალიან სერიოზული მსგავსებებია. ბატონი ვახშიჟვანია, პროფესორი, დოქტორი, ძალიან საინტერესო პიროვნება, ბევრი მას იცნობს, და ჩვენ ორი თემური ვართ, რომელთაც აი 18 პარტიამ რომ დავიწყეთ ურთიერთობა და ვთქვით, რომ მეცნიერთა კონგრესის ამ უნიკალურ პროგრამებს აბა მივხედოთ, და ყველანი რომ ძალიან დიდი ხმაური ჩემოერთდნენ, ნელ-ნელა მოგვაცილეს და ჩვენ ორნი დავრჩით. ბატონი თემურ ბობოხიძე, პარტია მამულის ლიდერი, და მე თემურ შაშიაშვილი, პარტია თეთრები. ჩვენ პარტიებზე არ ვფიქრობთ, ჩვენ თვლით იმას, რომ პარტიების დრო არ არის, და ძალიან კარგია, რომ ასეთი მეცნიერებიც ჩოყავს ქვეყანას, და ის 500 მეცნიერი, რომელიც არის, და უფრო დასაფასებელი არ ეწყინება ჩვენს მეგობრებს, რომ ორი პარტია მაინც აღმოჩნდა, რომლებიც ამბობენ, რომ არ არის პარტიების დრო, არ არის პოლიტიკოსების დრო. დღეს პარტიებს გარეთ უფრო საინტერესო ხალხია ქვეყნის განვითარებისათვის, ვიდრე პარტიებში. გავა გარკვეული დრო, ბატონო თემურ, და მე უფრო იტყვიან, რომ კიდევ კარგი, რომ არსებობდა ასეთი პარტია, ერთი, მეორე, რაც მეტი შემოერთება, ძალიან ბევრი ნანობს, რომელიც დაფცილდა და იცით თქვენ ამის დაობაზე,
ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი. ხლა მოდით ეხლა დაუბრუნდეთ ჩვენ მთავარ თემას. პირველი ამ ჩემი შესავლის შემდგომ, ალბათ ბატონი ბესიკი იტყვის სიტყვას როგორც ფსიქოლოგი და როგორც საინტერესოა მისი ხედვა, მით უფრო რო ის ხშირად ხდება იმ ხალხს, ვინც იქ არის საერთაშორისო ორგანიზაციებთან არის კავშირში, ისევე როგორც ხვებიც, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ დღეს ვინც ფიქრობს, რომ კრიზისია ეს რაც ქუჩაში ხდება, ის უდიდეს შეცდომას უშვებს. კრიზისი ის შედეგია, რაც ხდება ქუჩაში. უკვე კრიზისმა, კრიზისი შევიდა უკვე ადამიანის სულში, შევიდა უკვე ოჯახში, შევიდა უკვე სამასწავლებლოში, შევიდა საპროფესოროში, შევიდა ოჯახში, თქვით ვიმეორებ ოჯახში, შევიდა სამეგობროში, მაგიდა დაანგრია უკვე, ქართული სუფრა დაანგრია უკვე ამ კრიზისმა. ესე იგი, კრიზისი შევიდა, როგორც გითხარი, სამეზობლო, სადაც გინდა ავტობუსში, ტროლეიბუსშია უკვე კრიზისი. კრიზისი არის ჩვენ დღეს კიდევ კარგი რომ ეს ხალხი ვაფხიზლებს, რომ დავფიქრდეთ, ანალიზი გაკეთდეს, თორემ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მარტ-აპრილში შეიძლება ოცნების წევრები გამოვიდნენ, ოცნების ხელისუფლების ჩამოსარდებენ. ისე იქნება საქმე ქვეყანაში. მე ამას არ ვამბობ გადაჭარბებულად, რეალურად ხედავთ, როგორც არის და ძალიან ბევრს, აი რო ხვდები ისინიც და ძალიან ბევრი წუხელ რო ვიხლავი იქ, მე უგნებოდა რომ ოცნების წევრი ვარ, მხარდამჭერი ვარ, მაგრამ გაოცებული ვარ, რას აკეთებენ ისინი და შემდგომ. ეს არის დღეს აი სანთელივით საძებარია ასეთი ხალხი და ქვეყნის იმდიდრია ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ თუნდაც ოცნების წევრი რო ხარ, ან ნაციონალური მოძრაობის, ან სხვა პარტიის წევრი ხარ, ამბობ იმას, რომ დაპირისპირების დრო არ არის. დღეს თქვენ მართალის გარკვევის დრო არ არის. საქართველოს დღეს როგორც ჰაერი, ისე ჭირდება ერთობა. საქართველოს ერთობით შეუძლია უდიდესი ნახტომის გაკეთება. როცა ერთობით ვარ ჩიგნით, ვერავინ ვერ გაბედავს. აი იმას რომ თქვათ, აი ასე მოგვექცნენ თუნდაც გარედან. რეალურად როცა ჩვენ დაპირისპირებულები ვართ, ამ ვის აწყობს დღეს დაპირისპირება, აი რომ ვაკეთებთ ანალიზს. ეს აწყობს იმ ხალხს, ვინც როგორც სიტყვიანა, ცუდი სიტყვა უნდა გამოვიყენო, მაგრამ ლიტერატურული თუ შემსავალ მომდის გამაკრიტიკეთ. ვინც მიმჯდარია ბიძინა ივანიშვილის ფულს და იღებს აქედან ძალიან დიდ თანხებს, და პოლიცია თუ თქვათ სხვა რგოლებია, ვინც გარედან იღებს ფულს, ვინც ამარასათორმობებში და ამ ესე იგი ტელევიზიებში და სხვაგან არის, ახლა დღეს ამ დღეებში ერთ-ერთმა ტელევიზიამ გააკეთა განაცხადი, რომ შეიძლება დავიხოროთო. ჩვენ ხო ვხვდებით, რომ რატო ეს განაცხადი? იმას 40 მილიონს უყურებენ ახლა. აი ეხლა წამოვიდა უკვე ფიქრი იმაზე, რომ ის 40 მილიონი როგორ გაინაწილონ და აცხადებენ ქვეყანას გარეთ, იმას სოფლიოს გარეთ, რომ იცით რა, ჩვენ ამ მდგომარეობაში ვართ და ეხლა როგორმე ჩვენი დაიწყეთ იმას 40 მილიონის განაწილება. კატასტროფაა ეს რა ხდება. თქვენ ხედავთ, რომ აი უბრალოდ მე უკვე მიჭირს საუბარი, არ ვიცი ბატონო ბესო, თქვენ უფრო უკეთსად იტყვით, მე მიჭირს უკვე საუბარი, ვინც მარტო იმეც უყურებს, ან სამთავრობო ხელს უყურებს და ვინც მარტო იმას უყურებს, ვთქვათ, ოპოზიციურ არხებს უყურებს. ამ ტელევიზია მერა ბერძენიშვილი მარტო სიბძნით სავსე, რაც დრო გადის, გამოვიდა, რომ დაუპავენ ეს ტელევიზიები ქვეყანასო და თქვა, რომ ერთი მართალი ტელევიზია თვითონ იყო ინიციატორი, რომ ტელევიზია ქართული შეკრებილიყო და თავისი ემბლემები და ყველაფერი მან გაუკეთა. თქვენ წარმოიდგინეთ, მერაბ ბერძენიშვილი ფიქრო, არავით არის პარტიაო, ეს პარტიები მხარდაჭერული ამ ტელევიზიების მიერ დააქცევენ ამ ქვეყანასო. რაღაც სასაული იყო ის განხილვები, რომელიც და მე ვარ ის პიროვნება, რომელიც ამას ვესწრებოდი. მე მაქვს პასუხისგებლობა იმის გამო, რომ მე ჟიური შარტავასთან ვიმუშავე, მე მაქვს პასუხისგებლობა იმის გამო, რომ ამ გიგანტებთან ვიმუშავე, მერაბ ბერძენიშვილი, რეზო ჩხეიძე, ანუ გეგეჭკორი და ეს ხალხი, ვინც ქართული ერთობის დარბაზთან იყო. მე მაქვს პასუხისგებლობა იმის გამო, რომ მიუხედავად ჩვენი მოსაზრებების სხვაობისა, ბოლო პერიოდში ზოგიერთ საკითხში ბატონ ჯუმბერკოპალიანი, რომელიც ვთქვათ ქართული ერთობის დარბაზის ხელმძღვანელია, ჩვენ ვამბობთ მთავარს, დღეს მხარედ ვინც არ უნდა იყო, რიგით იყარ, პარტია ხარ, ორგანიზაცია ხარ, თუ მხარ, მხარე ემძვი საქართველოს. დღეს შეიძლება ბატონებო ვიქცეთ მხარედ. აი ამიტომ იყო, რომ მეცნიერთა კონგრესმა გამოიტანა წინადადება, რომ ჩვენ პრაქტიკულად შვას ჩამდგარიყავით. ვინმე მსგონია, რომ შვას ჩადგომა ნიშნავს მარტო იქ იმაში ჩავჯდეთ იქ, შვას ჩადგომა ნიშნავს, რომ ჩვენ გაუკეთეთ განაცხადი ხელისუფლებას, გაუკეთეთ განაცხადი ოპოზიციას. არც ერთისგან 10 დღე ამაზე ვლაპარაკობთ. არავითარი რაიმე ერთი ნიშანიც კი არ არის, რომ მეცნიერებმა თქვეს, რომ ჩვენ მზად ვართ, რომ გარკვეულწილად
შეხვდეთ, მოგისმინოთ, მოვისმინოთ ერთმანეთის და მოდით წავიდეთ იმ გზით, რომ ხალხი ეს დაპირისპირება დღეს ანგრევს, აქცევს ქართულ სულს ებძვის და თუ ქართული სული არ იქნა, რა წარმოვადგენ ჩვენ მაშინ? ფუტლიარები ვართ ადამიანები თუ რა ვართ? თუ ასე დაპირისპირებულები ვართ მე დღესაც და გუშინ და ამ დღეებში ხედა უკვე რომ ჩემს ირგვლივა უკვე პრობლემები ადამიანებთან უკვე შეხვედრა არ მინდა უკვე რეალურად ხედავ იმას რომ რაღაცა რო უთხრა ვინმე შენიშნა რომ იცე იმ წუთში გეუბნება რომ შენ იმის წევრი ხარ შენ ამის წევრი ხარ შენ იქ ახარ შენ აქ ახარ მიუხედავად იმისა იცით რომ მეცნიერთა კონგრესი არავის წევრი არ არის ვინც ფიქრობს რომ მოედანზე ვინც დგას იქ რუსთავის პროსპექტზე ვინც დგას არ რაიონებში რომ გამოდიან ესენი ნაციონალური მოძრაობის წევრები არიან დიდ შეცდომას უშვებთ ბატონებო მინდა გითხრათ რომ უდიდეს შეცდომა მე ვერ გეთქვით ეხა ზუსტ პროცენტს მაგრამ ეჩვენება რომ 5%-ზე მეტი იყოს საქართველოს უნდა იამაყოს ხალხი რომელიც დგას ამ მოედანზე აი განხილვა როგორია ვინმე ტრიბუნა უნდა ტრიბუნა და გამოსვლები უნდა რასაც პარტიები აკეთებდნენ ნახეთ რა საუბარია ხალხში როგორი განწყობაა როგორი კეთილი როგორი ქართული როგორი რა თქმა უნდა იქ არიან ეს პიროვნებები რომლებსაც არ აწყობთ ემშვიდე მშვიდე მე ეჩვი არ ვეპარება იმაში რომ არც ის პოლიციელები არიან არც ის ხალხია პოლიცია არც ისინი არიან პოლიციელები რომლებსაც ასე ჟურნალისტებს მოეცნენ ან წინც უთხრავენ მე ასე მინდა დავიჯერო რომ ისინი არ არიან ჩვენი ქვეყნის პოლიციის წევრები ისინი არიან გარეგან შემოგზავნილები გარკვეული პოლიტიკური ჯგუფების მიერ და არც ის წარმომადგენლები რომლებიც იქ ან კუბო გამოვაქვთ ან კიდე იმას ქვეყს ისვიან იქეთ და ასე რომ არც ისინი არ არიან თქვა რა ამ მიტინგის და იმის წარმომადგენლები ეს კარგად უნდა გავარკვიოთ ასეთ რამეს ყოველთვის ეთმასნებიან და არა მარტო ეთმასნებიან მე ვარ მონაწილე როდესაც მოქალაქეთა კავშირის პრობლემები უდგებოდა მაშინ იყო საუბარი რომ შემაგზავნოთ ჩვენი ხალხი და გავაკეთებიოთ ის რა ჩვენ გვაცხობს ვასრულინოთ თქვა ვასრულინოთ ის ვასრულინოთ ეს და აღშენო მე გთხოვ თქვენ ყველას თემურ შაშიაშვილი მოგწონთ არ მოგწონთ ეგ არ არის თავი ნახეთ რას ლაპარაკობდა 91 92 ჯერ ზვიად გამსახურდია რომ მოდიოდა იმ პერიოდში რას ლაპარაკობდნენ სამთავრობო ტელევიზიები მაშინ უფრო ნაკლებად მაგრამ მაინც რომ მოდის ასეთი ძალამ რას ლაპარაკობდნენ 91 92-ის მერე რას ლაპარაკობდნენ 2007 წელში რომ ამბები ხდებოდა რომ ესენი არიან ნარკომანები ასეთები ასეთები რას ლაპარაკობდა სამთავრობო ტელევიზიები 26 მაისის დროს რასაც არაფერი არ შეცვლილა ლაპარაკობს სამთავრობო ტელევიზიები ზუსტად ისე როგორც ლაპარაკობდნენ მაშინ ოპოზიციური ტელევიზია ამდენი არ იყო პატარა ეს ტელევიზიები იყო ის ვერცხლებოდა რასაც მაშინ ის პატარა ოპოზიციური ტელევიზიები ლაპარაკობდნენ იგივეს ლაპარაკობენ დღეს ოპოზიციური ტელევიზიები რასაც სამთავრობო ტელევიზიები ლაპარაკობდნენ აი ამ 4 მნიშვნელოვანი მომენტის დროს იგივეს ლაპარაკობენ დღეს ჩვენ ესენი გაგწირეს ამათ ადამიანები გაგწირეს ვიმეორებ რომ აი როდესაც აზრი მეცნიერთა კონგრესმა უთხრა ყველას და ამით ვამთავრებ რომ განახლებულ ეროვნულ მოძრაობაში აქვს მომავალი და უთხრა იმას რომ ჩვენ არ ვიქნებით მარტო ეს ჩვენ ყველა შეგვიძლია სამართოთ და დაწერა კიდევაც აი პროგრამულ დოკუმენტში რომელიც 2016 წელს გამოვიდა რომ ყველა პარლამენტში და ყველა თაობაში იყვნენ საინტერესო ადამიანები და უნდა შევეცადოთ რომ ეს ადამიანები შევკრიბოთ შევაერთოთ ძველი და ახალი ცოდნა რომ თაობათა დაპირისპირებაც არ იყოს რაღაცა და ასე შემდეგ ჩვენ მაშინ მეცნიერთა კონგრესმა თქვა გამოკვეთილად რომ დაპირისპირება რომ უარყოფეს ერთია მაგრამ ეროვნული თანხმობის პარლამენტშია ბატონებო აი აგერ ზის ფსიქოლოგი აგერ არის მართვის სპეციალისტი აი რომ შევკრიბოთ ყველა ფსიქოლოგი მე გარწმუნებ თქვენ და მართვის სპეციალისტი რომ შევკრიბოთ შეიძლება რაღაც დაამატონ რაღაც მოაკლონ ამაზე არ არის ლაპარაკი მაგრამ ის რომ თქვა დღეს პარტიების დრო არ არის რომ პოლიტიკოსების დრო არ არის რომ დღეს პროფესიონალების დროა, რომ დღეს ეროვნული თანხმობის პარლამენტის იდეა არის გადამრჩენი ქვეყნის, რომელიც სიმშვიდე შემოიტანს, სამასწავლებლოში მასწავლებლებს შეაერთებს, საპროფესოროში პროფესორებს შეაერთებს, სკოლაში და სტუდენტურ მერხებსთან ბავშვებს და სტუდენტებს შეაერთებს, მეზობლებს შეაერთებს, მეგობრებს შეაერთებს და სიყვარულით იცხოვრებს ხალხის და ქვეყანას ამაშია და ამას ემძვით თქვენ ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები ვინც გადალახეთ ესენი ამას ებრძვით და ამას ებრძვის ხელისუფლება მე მინდა გითხრათ რომ მე არ ვიცი სოფლიოში ასეთ სიტუაციაში რომელიმე ხელისუფლება რო ისეთი დაჟანგულიენით ილაპარაკებს და ისეთი სისასტიკისენით ილაპარაკებს აი ამ დღეში დინარაძეს უსმენ
და ვის მოწონს ეს გამოსვლები ხალხო ყველანი უნდა შემოწმდეთ ვისაც ეს გამოსვლები მოგწონთ იმიტომ რომ ეს არის რეალურად ავადმყოფობა ფსიქიატრის და ფსიქიატრია უნდა საჭირო მე სვათიშვილი ზურაბაშვილი შევხვდი ერთი აგერბიზის მაგრამ ზურაბაშვილი შევხვდი ამ რამდენიმე ხნის წინ დიდი ფსიქიატრის საუბრობს და იმათქვე რომ კიდე ტარგიო რო ის არ არისო ისინი ცოცხალი არ არისო და რასაც ხედავ მითხრა ეს უკვე შეშლილი შეშფოთებული შეშლილია ხალხი ქვეყანა და პირველ მიზეზად დამისახელა ეს ტელევიზიები რომლებიც აბსოლუტურად ადამიანები აი ესე იგი ტელევიზიების და საინფორმაციო საშუალებების გავლენა რომლებიც ადამიანები უკვე გაანადგურეს ფრომის და რა ვიცი ძველი თეორიები ძალიან ბევრი რამ რომელიც დღეს შეიძლება გაიხსენო ადამიანმა რომ ადამიანის განადგურების აი გებერსი რო ამბობდა რომ მომეცით ეს საინფორმაციო საშუალებით როგორ იყო ეს გამოთქმა და შემცვლის სამყაროსო და ან წერტილი მომეციდო რო არის კიდე გამონათქომი აი ესეა გებელსის თეორია მონაგონია ყველაფერი იმასთან რითაც დღეს სამსია სამთავრობო ტელევიზია და რითაც სამსია ტელევიზია მაგალითად დინარაძის გამოსვლას ტელევიზია რომელიც ეროვნულზე და საქართველოსზე არ გამოიყვანდა ნახეთ რას დაგარგობს პრეზიდენტი რომელსაც 4 წლის წინ ირჩევდნენ, რომელთაც ჩვენ მაშინ ვეუბნებოდით, თითქმის ყველანი, ხომ, რომ ეს ხალი არ შეიძლება პრეზიდენტად, რომ აირჩიეს სხვა და სხვა კანდიდატურებს ვასახელებდით და ვეუბნებოდით, უნდა ლადო ჭანტურია, ვიღაც სხვა კანდიდატურებს კიდევ დღეს იმ პრეზიდენტზე ლაპარაკობენ სიტყვებს სულელი, სულელია, სისულელები ხალხობეო, თვითონ აირჩიეს. არი ხალხი ეს, ხალხო რა არის? რა არის იქნებ ისტორიამ თქვენ დაგარქვათ მოგალათე? ვინც ამას ლაპარაკობ, დღეს მოღალატეა ხმელა, რომელიც დაპირისპირებაშია, რომელ მხარესაც არ უნდა იყოს. მოღალატეა ხმელა პოლიტიკური ძალა, ვისაც შეუძლია ამ დაპირისპირების დასრულება და არიღებს ამას მონაწილეობას. ყველაზე მეტად ამ დაპირისპირების დასრულება შეუძლია მართველ პოლიტიკურ ძალას და მათთან ერთად ყველაზე მეტად ის შეუძლია იმ პარტიას, რომელმაც გადაარჩინოს ხვარი. ამას რომ არ აკეთებთ, ეს არის ღალატი და დრო იტყვის ამას. ბატონო ბესი, არ ვიცი, ჯერ თურაიმე შეცდომა დაუშვი არ მოგერიდოს გამისულოთ. არა, ნუ რა ვიცი, ახლა თქვი რა ხსენეთ რო განწყობებზია საუბარიც. ნაძის განწყობა რას იძახის რო დაგაჭერნები თქვა ერთ ბურს და მეორე პატარას დაგიფიქსირებენ 15-ჯერ და ამის შემდეგ არის ილუზიური აკმა. თქვენ გაძლევენ ორ ბურს და იძახი რო ეს არის დიდი. და ესე შეიძლება წლებით გამოიწოს. თუ ახლა ეს არის 15-ჯერ და წარმოიდგინე 13 წლის განმავლობაში მიდის ხალხის დამუშავება აქეთ გადართავ რო ეს არის კარგი. მეორე არის აქეთ კარ. ანუ მოხდა განწყობების ფიქსაცია და ამ შემთხვევაში ტვინი აღარ აღიქვამს უკვე. რა გააკეთა იმან კარგი, რა გააკეთა ცუდი. და რაც გინდა იყოს, აღიქვამს რომ აგე ბიზნესმენი და მისმა გუნდა უნდა გადაარჩინოს საქართველოს, აქეთ გამორთავ და ევროპაში მივდივართ ღირსებით, აქეთ გადმორთავ და იგივე სიძახიან, ხო? და რას თავარია უყურეთ ერთი რას იძახის რომ ჩვენ რუსეთში შევდივართ რუსები მოვლენ და მეორე რას იძახენ ომი დაიწყება რუსები მოვლენ ერთი და იგივე თემა ერთი და იგივე განწყობა და ხდება მუდმივად ხალხის დაშინება კოჰაბიტაციამ რა გააკეთა გაყო მედია ბიზნესები გავლენები უნივერსიტეტები სამი დიდი უნივერსიტეტი ანუ ამას კომუნისტური ხრუშოვის შემდეგ აკეთებდა სხვათაშორის და არა სტალინის სტალინის დროს კეცხოველი დანიშნა არაპოლიტიკური ანუ პოლიტიზირება გააკეთეს მთელი ამ ინფრასტრუქტურის მთელი საქართველოს პოლიტიზირება გაკეთეს ორ ნაწილად გაყვეს რატო რომ ან ერთი უნდა დაინახო და ან მეორე გამგე მთელი თემა ეს არის და არ უნდა დაინახო მესამე აი ახლა ამ პროცესები რაც მოხდა აი უნდა და მიბარო თურმე ესენი არიან აი ახლა ხლაპუშკებს და რაღაცებს რო ჩახსნით ესენი გაქრებიან დავით არ გაქნენ მოიმატნენ რა გამოდის რომ ეს ძალა ახალგაზრდების დაიწყეს თვითმართვი თვითგანვითარებელი სისტემა ეს ეროვნული ძალა რომელსაც სულ სხვა ჭირდება ფორმა ფორმის მიცემა უნდა ეს არის ის რა შეიძლება ჩვენ მეცნიერება უნარები დაგვჭუროთ ეს საზოგადოება ცოდნი დაგვჭუროთ და ხელისუფლებაში მოვლენ აუცილებლი ეცდებიან ამ ძალის მიბმას აქეთიკით აუცილებლი გააკეთებენ ამას და აი აქ არის საფრთხილო და ეს არის წინასაც ჩაშეშლელი და ჩვენ ჩავშევთ. აი მარტივს გეტყვით ხო რა არის განწყობა. ეხლა ბერი გაბრიელი ყველა მიცის ხო? გამოვიდა და ლენინს შეასხა და ყველა ფიქრობდა რომ ეს ადამიანი ჩასაკოლია. სხვათაშორის სასულიერო პირები ცოტა იყო ათი კაცი იყო სულ დარჩენ. ეფრემ პატრიარქმა რომელიც ღვაწლი არავინ არის ის ამ კაცმა ფსიქიატრიულში გიჟი ამით გადაარჩინეს რა.
თუმცა გავიდა დრო და რა მოხდა? 100% აღმოჩნდა. ანუ რა ვიცი, როდესაც ჩვენ გავლენების ქვეშ აღწევეს, ჩვენ არ აღგავს სწორი არჩევანი. როდესაც გაკრიფეს სხვა პოლიტიკური ძალები, თქვენ რამოდენიმე პარტია არ დაგერეგისტრიეს, ინკლუზიური განათლება ახსენა სარკოზმა, რატო მიუთითა რომ შენ არ ექცევი პარტიებს კარგად რა, მიტვისებული გაქვთ ორივეს, აგ ეს ხვანერად უნდა გავიშიფროს, მიტვისებული გაქვთ აი პარტიები რომ დაჩაგრე და რო ეუნები რომ მარტო 51 და აქეთ 4 პარტია და სხვა არ არსებობს, რა არის ეს? ეს არის არმი ამერჩე და მე თუ არ მოგწურვარ აგეს, ეს არის არაცნობიერი ფსიქოლოგიურ გავლენები, რა თქმა უნდა. ماشي, როდესაც პოლიტიკური თამაშები ხდება, სუ სპექტაკლებია. დაიწყოთ საღდრისიდან, სადაც კობანაყოფია 21% წილები ეყუნა იმ ფულით, პარლამენტი დააფინანსა მერე. დაიწყოთ პანკისი, რომელიც ხელოვნურად გათამაშებული სპექტაკლია. კვირას ბზობას 7 საათზე ვინ შედის პოლიცია სამუშაოდ? ეს ხო ამ დროს შემოდის ამერიკის დიდი გემი 9 საათზე და ამ დროს რუსები ცნებს ატარებდნენ და რუსული გემი რომ არ შემოსულიყო, 4 საჰაერო პოლკი ჰქონდა ჩეჩნეთში მობილიზებული. იქ ალახ აგბარით უნდა მოხდარიყო შესვლა, მაგრამ ვეღარ გაბედეს. შემდეგი სპექტაკლები: მელიას დაჭერა, სააკაშვილის ჩამოსვლა, როგორ 6 საათში სააკაშვილი, ეგეთი რა უშიშროება აქვს ამერიკას არ აქვს, თბილისში იპოვეს რა. რა გამოდის, რომ ყველა პროცესი არის მართული. ტელევიზიები ავიღოთ. გვარამია რატო არ დაიჭირეს? გენ პროკურორი იყო 2 წელი. ყველაფერი მაგის ქვეშ გაიარა, ხო? დაიჭირეს სისულელეთი. ესე იგი, რა გამოდის? კეზერაშვილი როცა უნდა დაიჭერდნენ, თურმე ალმასებზე არიცოდნენ, ყველაფერი იცოდნენ. არის სპექტაკლები, რომლისთვისაც იყენებენ, ხო? და აი ამის გამო, რაც თქვი და ამ გავლენის გამო, ეს არჩევნები ეჭვია, რომ არა მარტო მართველი პარტიის ოპოზიციაც ვერ მიიღებს. როგორც კი ჩვენ გავლენებს გავხსნით და ტელევიზიაში რაც სარკოზოვკა უნდა გამოვიყენოთ ეს, რომ ყველა ტელევიზიამ უნდა დაიწყოს და იმძალება, ვინც გარე დარჩნენ ამ 4+1-ის გარდა, მოთხოვოთ ტელევიზიებში შესვლა. და არა ისე, რომ ცალკე ზომბირებას ახდენენ ხალხს. და აი ეს გავლენებიდან განთავისუფლდება საზოგადოება და რას თავარია მეცნიერებები? მეცნიერებები რას უყვეს თქვენც ისით, ხო? 2010 წელში ფსიქოლოგიის, პოლიტოლოგიის, სოციოლოგიის სამეცნიერო ინსტიტუტები თავის ინტელექტუალურებით გადააგდეს ილიაურში, რომ ემართათ 2-13 გაუშვა და იქიდან აღარავინ დატოვეს. რა გააკეთეს? მოინდომეს ელიტის მართვა. ის თავისუფალი ელიტა იყო მაშინ, იმიტომ რომ ის ეროვნული მოძრაობის შედეგად დამოუკიდებლები იყვნენ აზროვნებით, განაცხადებით და ამან დაიწყოს სისტემების შეფასება, ჩარევა და საზოგადოებრივი აზრის ფორმირება. დღეს ვინ აკეთებს აზრის ფორმირებას? LGBT საკითხები ბატონმა ირეკლმა იცის, ყველაფერი მაგათ იციან, ხო? ამათ იციან ვირუსების მართვა, ამათ იციან ისტორია. ევროპა უნდა შეცვალონ LGBT საკითხები. ტრამპი რო იძახის იმას, ერთი ადგილი აქვს ბოდიში და გავლენა აქვს, ხო? ის რო აკეთებს, მას სამეცნიერო ელიტა უდგას და იცის რა გააკეთოს, მაგრამ ბატონი ირაკლი კობახიძეს რა სამეცნიერო ელიტა უდგეს? რომელი ფსიქოლოგიური, ფსიქიატრული, სოციოლოგიების დასკვნაზე გააკეთა რა არის LGBT? იცის საერთოდ? და თუნ ევროპა ეს არის შიზოიდურის და სხვათა შორის მისმა ამბიციებმა 4 პრემიერი იმსხვერპლა. კვირიკაშვილს ის დაეჯახა თავისი ინტრიგნულობით, ეს ცნობილია. ბახტაძე ღარიბაშვილი და გახარია. ეს არის ერთ-ერთი, რომელიც თავისი ინტრიგნული მექანიზმებით უქმნის ოცნება სერიოზულ საფრთხეს. აქ მე თქვენ სწორედ ახსენეთ, სერიოზულ საკითხზეა საუ, მისი ქცევა, მისი ხო ძალიან საფრთხილოა და აქ ცოტა ყურადღებით უნდა იყოს ოცნება რა საკეთებენ. იმიტომ რომ პასუხისგებლობა დაეკისრება და არაერთეულ პარტიას აი ამ კოჰაბიტაციურ კავშირ მათ დაანთეს ცეცხლი. ამიტომ კეთილი ინებოთ ახლა და ჩააქრონ. როგორ გააკეთებენ? უამრავი ტექნოლოგიებია, ხო? როგორ გააკეთებენ? მაგრამ მათ დაიწყეს და უნდა დაასრულოს. მაგრამ სცენარში რა აქვთ? იარაღი გაიჟღერა. სცენაში როდესაც იარაღი ჩდება რაღაცისთვის, ორივე ახსენებს იარაღს. რაც უნდა მოხდეს? უნდა მოხდეს, რომ იქ სალომე ზურაბიშვილის გამოძევებისას ბარიკატები უნდა გაკეთდეს და იარაღი სცენაში რას ნიშნავს, რომ
აი ეს მესამე ძალა, რომელიც გამოვიდა და იდენტიფიცირებას იწყებს როგორ ეროვნულ ძალად, ეს უნდა მიაბან როგორც ამიარახთან კომედატესაც შემოიღებენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა ეს იქნება ძალიან ცუდი მათთვის. და კიდე ერთი, ჩვენი ცნობიერება დაიჭედა 9 აპრილში. ჩვენ იქავართ ყველა აქციებზე 9 აპრილი, იქ დგევათ, იქ დგევათ. აი ეს უნდა შეიცვალოს. უნდა გადავიდეთ მეორე ეტაპზე, რა იყო, რაც პატრიარქმა შესთავაზა ეროვნულ მოძრაობას, დავჯდეთ, ვიფიქროთ, რა გავაკეთოთ. თუმცა ეროვნული ძალა ვერ გადაიზარდა მეორე ეტაპზე და მოხდა მათ შორის დაპირისპირება. მეორე ეტაპი რა არის? ეს არის სამეცნიერო ინსტიტუტების პასუხისგებლობის სამეცნიერო ეკონომიურ დარგებზე. აი თავბარაკ ოსარაკო, ჩვენ ხომ უნდა ვიფიქროს ვინმე ვინც გააკეთებს, ხო? პარლამენტში უამრავი სპეციალის მიმართულებებია. თემის პასუხისგებელი პირი, ვინც ბოლომდე მიიყვანს რეფორმას. განათლების რეფორმა იცით, ხო? ყვარყვარე და ყვარყვარეში ერთი კარგი მომენტია, როდესაც ეს ყვარყვარე მიდის მანქანით და ეს ხალხი აქეც შეუხოს და გააჩერეო აქ. აი ეს არის. დღეს ხალხი სულ სხვა მიმართულებით მიდის. ამას ვეღარ დააბრუნებენ. შეუძლებელი იქ სხვა საზოგადოება, უკვე სხვა საზოგადოების ფორმირება ხდება. ის უკვე აღარ ეკუთვნის კოჰაბიტაციას, გავლენა და ძალიან კარგად მოუსწრო აი მაკრონმა, როდესაც ინკლუზიური განათლება, მეგური არც იციან რა არის ინკლუზია, ეს მარტო ინკლუზიური განათლება, პოლიტიკა რას ნიშნავს? ყველა უნდა ალაპარაკო. არ უნდა მოახდინო სახელმწიფო საჯარო სამსახურების გატენა ლეპოტიზმით, კორუფციით, პოლიტიკული ლიფტით, ხო ჩვენ ხო ვიცით. თუმცა ეს არ არის ახალი, ეს არის ძველი. სააკაშვილის დაწყებული იგივე გაბერილი კომუნისტები რო იყვნენ და ნამდვილი კომუნისტები კი არა, რომ ხალხისთვის ზრუნავდნენ, გაბერილი კომუნისტები ფულით რო ყიდულობდნენ და მხოლოდ კალოშებით მოდიოდნენ და ესეთი ხალხი მიდის პოლიტიკაში. როგორ შეიძლება ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან, სხვა იდეოლოგიის პარტიიდან გადახდე სოციალურ დემოკრატიის იდეოლოგიაში და იქიდან მერე გადმოხდა? ესე იგი რა გინდა იქ? ხო, კალოშებით მინდა რომ მილიონე გახდა. ხდებიან, ჩვენ ხო ვიცით, ხდებიან, ხო? ამდენად პროცესები კარგად მოდის. უბრალოდ იმ ეროვნულმა ძალებმა უნდა ვიფიქროთ, როგორ მოხდეს ახალგაზრდები და მეცნიერებთან ერთად და იმ ენერგიულ ძალასთან ერთი საერთო ფორმის, თორე აქ დაიწყებენ ამად განადგურებას. და შეხედეთ, მარტო ახალგაზრდები წარმოუდგენელი იქნება თუ მეცნიერული არ? კი ბატონო, კი, საშინელი შედეგი, აი უბრალოდ სტატისტიკურ მონაცემებს გეტყვით, 100%-ით გაიზარდა 2004 სამწელთან იმ ემიგრაციის ხარჯი და დღეს ნახეს გატენილია, ყველა საერთჩები არის გატენილი. ეს პროცენტი უკვე 300-მდე ავიდა. იზრდება ემიგრაციის ხარჯი, იმიგრაციის შემოსულთა რაოდენობა უფრო მეტი ხდება, 2.5-ჯერ არის გაზრდილი. კიდე მოიმატებს და რა მოხდება? ამას ყველა გასუფთავება, ერის გასუფთავება რა. და ყველაზე საშინელება რაც არის, პარამეტრები 70-ით გაიზარდა, განხორციელდება. აი წარმოვიდე 22000 22000 ხორციელდება და 14000 განხორციელებას. და პროცენტი კვდება ერი. მეორე სტატისტიკას გეტყვით. 11000 ოფიციალურად აზარტულ თამაშებზე ვინც არის, მაგრამ ისე მილიონ ნახევარი ჩახსნეს, ნუ ნახევარი მილიონი მაინც თამაშობს, ხო? რა შეიძლება 50 უყურეთ, აი ეს ნარკომანია, 51-ად ინტრავენოზ ნარკომანიაზეა საუბარი, 13 ყავთ იქ ჩანაცვლების თერაპია და ისე არის ზოგადად ნაკო 200-300000 კაცია, რომელიც ნარკომანად არაოფიციალურად იყენებს რა. სოციალური შემწეობა 200-დან 672000-ამდე გაიზარდა. ანუ რას უკეთებენ? 150000 ისდება ეხლა მოდელოთ. ხო, რას უკეთებენ? ერის უნარებს კი არ ვითარებენ, აგრე იმას დეგრადაციას უკეთებენ, ო კარგად მართონ რა. ეხლა ნებითი თუ უნებლიეთ, ხო, ეს მაგას ხო არ აქვს მნიშვნელობა. თავი რა შედეგს მოკითხავ? და ერთადერთი ამ ხალხს ის ქონდა, უძლებდნენ რომ აი ევროპაში მივდივართ, იმის არ იყოს და დათა თუთაშხეში ზარტელოზი ხარ, ითმენენ რომ აი იქნება რა. აი წარმოიდგინე, ამ ყველაფერს ითმენ, ამდენ მილიონი ხარჯი აიღეს და აქედან დააბეგრეს მოსახლე, იმიტომ ინგრევა ეს ოჯახები 3%-ში იღებენ, 9-ში აძლევენ ბანკებს და 9-კი და 50-მდე ბეგრავს. ეს საიდან უნდა ბოდიში მოწელონ? აი ეს ოჯახები ინგრევა, აი ფსიქიკურიაში, ფსიქიკურიაშილობა 100000 ფსიქიკურიაშილი იყოს. ეს გაიზდება
და აი ამას მეუნებიანო თუ მე ეს ევროპული პარამეტრებსაც ადარებ და ნახე რა კარგი ევროპული პარამეტრები. ეხო ჩამოიშალა, რა გადარჩა? ჯერ გვირაბსაც ხო. არა, გვირაბი მორჩა დამთავრდა, აღარ არის გვირაბი, ხო ხალხს ჩამოუშალეს და ის ბავშვები რატო გამოვიდნენ უყურეთ ერთ სვეტყვი და დაამთავრდნენ. მათი ოცნებაში არის ნორმალო ქვეყანაში წავიდნენ, იცხოვრონ, ისწავლონ, რომელიც უფასოდ დაძლევს და ამასაც უკეტავ. ეს არის ის ძალა. ესენი როცა დაუკეტავ, აუცილებლად შემოტრიალდება, მას შანსი აღარ დაუტოვებს, კუთხეში დააყენებს. კუთხეში დააყენებულის პუტინს უწერია რა, ვითხოვ დააყენეო და აქეთ მეცაო. კუთხეში და ამდენ ახალგაზრდობას რო დააყენებ თანში ქართველს და შეგინა თურმე მესამე ძალაში არისო. ოპოზიციასაც მიმართა და მართველი მასაც ჩააქრეთ სანამ დროა კიდე. თორე აი ისტორიაში როგორ ხაზე შეხვალთ ორივე კოჰაბიტაცია როგორ ხაზე შევალთ ნახავთ. მადლობა. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო ხედვა იყო. თქვენ ნახეთ რომ ის არ ამარტო ანალიზს აკეთებს, არამედ ბოლოში იმედიანი თქვა, იმედი რომ გარედა რო იმართება და მართული ეს არ ნიშნავს რომ ხელი უნდა ჩამოუშვათ პირიქით. სწორედ იმაშია ჩვენი ძალა რომ ამის შეცვლა შეუძლია, მაგრამ ამის შეცვლა შეუძლია ხალხს და ამის შეცვლა არ შეუძლია უკვე პარტიებს. ამიტომ ამბობს მეცნიერთა კონგრესი, არ არის პარტიების დრო. პარტია რომელიც ამას ამბობს და გადის თამაშიდან და უერთდება, თქვა აი ამ განწყობას, ეს არის სიმდიდრე ამ ქვეყნეს. აი ამიტომ ორი კი არა, 100 უნდა გავხდეთ უკვე რეალურად და იქ აღარ უნდა დარჩეს არავინ და აი ეს პარტიათა ასამბლეა რომ შეიქმნა. სულ რო ვიყავი იქ ერთმა პიროვნებმა ერთ პიროვნებმა მოვიდა, მითხრა მე თქვენო გიცნობთო უყურებ თქვენ გადაცემებსო და თქვენო აი ესე მგონიაო რომ კარგი განწყობით მითხრა რომ შერეკილები ხართ. მადლობა ძალიან, ჩვენ მაინც გავფრინდებით, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ არის ამ მომენტზე. ძალიან კარგი. ეს დავამატებთ, შერეკილების იდეა რა იყო? მიზანას იდეა, მიზანა, ხო? იქ არის რომ შექმნან აზიის და ევროპის ბრძოლის შედეგად აბსოლუტურად სხვა სისტემა. ჩვენი ბრძოლა ეს არის, ჩვენი მუსია რომ ჩვენ აზია და ევროპას არ დავაჭმევინოთ, თავი და ჩვენი ინდივიდუალობაში შევქმნათ და გავფრინდეთ. გავფრინდეთ. ძალიან ბატონობაში. ნამდვილად კრიზისი გვაქვს. დღეს ერთ-ერთ ოპოზიციურ ეკრანზე ტელევიზიის მოუსმინემ ასეთი ახალგაზრდა ეკა ჭაბაშვილი არის კომპოზიტორი და დაუწერია სასწრაფოდ ამ დღეებში მუსიკალური ნაწარმოები პროტესტი. ძალიან კარგი. ფორტეპიანოსა და სასტვენისათვის. კონსერვატორიასა დღეს ვნახე რომ მიტინგი იყო იქ. 15 ადგილზე რომ შეხვდით იმას პროტესტის მიტინგი. ეს დაუკრა ხა იმიტომ ვიცი კარგად დაუკრა ჩემმა განშვილმა დღეს. ესე იგი ხელოვნების წარმომადგენლები არასოდეს ასე ინტენსიურად არ ჩართულან პოლიტიკაში. არასოდეს ასე. და ის ვინც დღეს იქ დგას. ისინი წარმოადგენენ ნამდვილად საზოგადოებას და ხალხს მთლიანად და მე მგონი პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები შიშით განგანზე ასე უკრავენ. აგინებენ კი ბატონო. იმიტომ რომ იმ ხალხს ერთნაირად ძულს როგორც ეს პოზიცია, ასევე ოპოზიცია. და ეს არის იმ ბატონი ბიძინა ივანიშვილის პირმშო იდეა, შუა გაიკრიფოს. გაკრიფეს იმ შუაში, მოაყოლეს ესე იგი ყველაზე პოზიტიური ძალა. თქვენ იცით რომ ჩვენ ორი თუ სამი თვის განმავლობაში მიყვავდა გადაცემები ვინ რა არის ქართულ პოლიტიკაში. და საოცარი დასკვნა დამდევით რომ თურმე არც ერთი დღეს მომქმედი პოლიტიკური მოღვაწე არ აკმაყოფილებს ერთ მეათეცაც კი იმ მოთხოვნებისა რომელიც წაღენებულია მეცნიერულად პოლიტიკური მოღვაწის მიმართ და მართველის მიმართ. არც ერთი. ესე იგი კატასტროფული უნდა, ეს მეცნიერული დასკვნა არის. ეს მეცნიერული დასკვნა არის და ჩვენ ახლა გვიკვირს რატომ ხდება ეს კრიზისი, რატომ ხდება და იმ ერთ ხარესაც და მეორე ხარესაც ერთი ჭკვიანი ვინმე ბძენი კაცი არ არის და ჭკვიანს და ბძენის მიმართ აქ საოცარი ალერგია და ახლოს არ უშვებენ. აი ახლა ჩვენ რამდენი ხანია მაუწყებელს ვეუბნებით რომ ჩვენ მეცნიერებს გვაქვს კარგი იდეები როგორ განმოხდოთ ეს სიტუაცია. აი დღეს მივიღე ცნობა რომ აი ჩვენ აუცილებლად დაგირეკავთ.
როდის დაგვირეკავთ ახლა არის ეს კრიზისი? ახალი წლის შემდეგ. 4 წლის წინ იქ ვიყავით, შევხვდით, ბატონ თევს გახსოვთ? 4 წელი არ გავხსნებიო. და ძალიან ისეთი პოზიტიური, კარგი შეხვედრა იყო. ისეთი კარგი შტაბეშილება დატოვა დღევანდელმა გენერალურმა დირექტორმა, მაშინაც გენერალური დირექტორი იყო და ნუ პირდაპირ მიგვანიშნა, რომ ჩვენ დეფიციტი გვაქვს. აი ამ ჭკვიანი ხალხის და რა თქმა უნდა ჩვენ ვისარგებლებთ თქვენით და თქვენი შემოთავაზებით. 4 წელიწადია და ამ 4 წლის განმავლობაში რამდენი ღონისძიება გქონდა, რომელიც ჩვენ მათ ვაცნობეთ, გთხოვთ, გააშუქოთ ჩვენი. ერთხელ თუ ორჯერ ვიღაცა გამოგვიგზავნეს რაღაც პატარა ჯარი. ეროვნული სახელმწიფოებრივი დოქტრინა უთხარით, რომ წაგვაკითხეთ რა, 10 წუთი უნდა და წაგვაკითხეთ, ესა ხალხმა მოისმინოს. ამაზე მითხეს უარი ხო? ჩვენ ახლა მიყვავს ახალი პროექტი. ვის გარეშე ვერ წარმოგიდგენიათ ქართული პოლიტიკა, ქართული მთავრობა, ქართული პარლამენტი. აი ორი კვირა მიყვანს, ორი კვირა ეს არის, რამდენი დღე არის, აი დღეები 5 და 9 დღე, 9 ჯერ 3 რო ავიღოთ 27, დაახლოებით 30 კაცი გამოვიდა, თანაც მაღალი რანგის, მაღალი რანგის პროფესორები, აკადემიკოსები, თანამდებობის პირები, აი ბატონი მონიავა მყავდა გუშინ, ბატონი ზაზა იყო, ხატიაშვილი, კოტე კემულარია და ნუ ასეთი ადამიანები, მე თვითონაც გამოვედი ერთხელ, აი რამდენი ადამიანი დაგვისახელეს და არც ერთი არ არის აი ამ მოქმედი პოლიტიკური მოღვაწეებიდან. ესე იგი საზოგადოების უმრავლესობა თვლის, რომ არც ერთი დღეს მოქმედი პოზიციაში მყოფი და ოპოზიციაში მყოფი, აი ეს გამარჯვებული, ვითომ გამარჯვებული, ესენი იქ არ არის ჩართული და არავის არ მოუნდება ამათი ისევ ახალ პარლამენტში და ახალ მთავრობაში. მაგრამ მნიშვნელოვანია, მე ერთ ადგილზე წავიკითხე და თქვენ მარტო გამოსვლებს იმ ანალიზებს ბატონო ვახში და 3000-მდე კაცმა ხო გამოაგზავნა თავიანთი. ესე პირველ ეტაპზე რო წერა წარმოიდგინეთ, რომ იმ გადასახელებულებში ვერსად ვერ ნახე, მე ვთქვა ოცნების დღევანდელი ისინი, თუმცა წერია პირიკაშვილი, პირობიტად ვამბობ, ნუ გიორგი პირიკაშვილი, რამდენიმე პიროვნებას აქვს იქ და ახლა უბრალოდ მე ამას ვამბობ ფაქტს ხოლმე. ან თუნდაც ის ჯანელიძე არის თორნიკე გორდაძე, რომელიც თქვა უცხოეთშია მინისტრის მოადგილე იყო ადრე და რაღაცე. ანუ ძალიან ბევრი, ეხლა ვინმე რო თქვას, რომ ხელისუფლებაში ვინც იყო, იმას არ წერენო, არა, პირიქით, ვინც იყო, თუნდაც ოცნებაში, ან ნაციონალურ მოძრაობაში. უარ ყოფილი. ბევრი დასახელებულია, მაგრამ არავის არ დაუსვა, ვერ ნახე ვერსად, ვერც ბიძინაევანიშვილი. რამდენიმე პიროვნებამ დაასახელა, ვთქვათ კობახიძე, მაგრამ ვერ ნახე ვერსად, ვერც დინარაძე, ვერ ნახე ვერსად, ვერც ხაზარაძე, ვერც მელია და ისინი დასახელებულები, რომ თავისუფალი ვარამია, ვარამია, ვერა თავისუფალი. ამიტომ და რატომ მოხდა ახლა ასეთი, ესე იგი რა გჭირს ჩვენ მიზანას შვილის არ იყოს, რა გჭირს ჩვენ ბრეგვაძეებსო, რა გჭირს ჩვენ რაც ქართველები, ჯო ერთი ნორმალური ჯგუფი ვერ ავარჩიეთ, რომ ქვეყანა გაიყვანოს? გასაგებია გარედან დიდი წნეხის ქვეშ ვართ, უამრავ სხვა ძალებს აქვთ ინტერესები ჩვენთან, მაგრამ მოდით ვაღიაროთ, რომ აი ჩვენი უბედურების წყარო მაინც არის აი ამ ჩვენს ხელისუფლებაში მოსული ხარბი, გაუმაძღარი ადამიანების აი ამ სიხარბეში, აი ყველაფერზე მიდიან. უნდა დავაკონკრეტოთ, ნებისმიერ მეცნიერულად რაც ვიწერია, უნდა დავაკონკრეტოთ, რომ ჩვენი პრობლემა არის იმაში, რომ არ გვაქვს ჩვენ სისტემა, რომ ხელისუფლებაში არ მოვიდეს ფულისა და ძალაუფლების მოყვარული. ამერიკელებს ეს სისტემა რომ ქონდა წლები, აი სასწაული რამეები შექმნეს. ჩვენთან არის სისტემა, რომ ხელისუფლებაში მოდის ფულის და ძალაუფლების მოყვარული. მოდის, იმიტომ რომ მეტი ფული იშოვოს, ის რაც აქვს გადაარჩინოს, რაღაც დაასრულოს. ამიტომ ჩვენი ამოცანა სწორედ აი ლაპარაკობთ პირდაპირ, არის მეცნიერთა კონგრესი ამბობს, ამ ქვეყნის გადარჩენა არის სისტემურ ცვლილებებში. ის 21 პუნქტი შეიძლება შეცვალო და ამათო მოაკლო, მაგრამ სისტემური ცვლილებებისა. ჩვენ ვამბობთ, რომ მიზანია სამშობლო და ადამიანი, სხვა ყველაფერი ხელისუფლების ჩათვლით საშუალება ამ ბიზნესის მისაღწევად. საშუალება გაგვიხდა უფროსი და დამიწყებულია მიზანი სამშობლო და ადამიანი. და მე მაინც აი ისიც ბატონმა
Nikolai Shulmaro, Shegwaxenaro, Saprangechi, Turme, Canonitaris, Agzaluli, Millionaires, Parliament, Chetan Tarobashi, Metsichtian. Chetan Pirikit, Ara, Chetan Tisia, Moga, Haribe, without Silverlet, Millionaire Undaga, Millionaire Moga, Unmillionaire Moga, Unmillionaire Milliard Delegat, this Milliard Irkreba. Da, მე უბრალოდ აი საზოგადოებას საზოგადოებას მინდა მივმართო ხალხო ჩვენი ბედი ჩვენს ხელშია ჩვენ თუ უმრავლესობა დავიჯერებთ რომ არსებობს რაღაც მეცნიერული მიდგომა აი ამ პროცესების მართვის და თუ თქვენ ამას ხარს დაუჭერთ ვერავინ წინააღმდეგობას ვერ გაგვიწევს ჯერ როგორ შეიძლება თქვენ აძლევდეთ ხმას ან ნაციონალებს ან გვარამიას ან აი ამ ოცნებას, რომელმაც თქვენ დაგინიშნათ 250 საარსებო მინიმუმი და ოცნება, რომელმაც თავის პარლამენტის თავმჯდომარეს 15000 ლარი მისცა და ნებისმიერ პარლამენტის წევრს 11000-ზე მეტი და იქ მოადგილეები, ვიღაცები, კომიტეტის თავმჯდომარეები, სულ ამ ამაში. გაყავით ის ამაზე და გამოდივართ 50-ჯერ მეტიად. ხალხო, ეს არის ბატონ ხმობისაკენ მიმავალი გზა და თქვენ უკვე ამაზე თვითონ ხელს წერთ, ამას ურნაში აგდებთ, რომ ხო, აი ეს მინდა მე ბატონად და მე მზათავარ ვიყო ზონა. ესე იგი გამოდის, რომ ჩვენ გვყავს, ესე იგი მდიდარი მონები, რომელსაც ბიძინა აძლევს საშუალებას თავის ფულს არ აძლევს, ახ რომელიღაცამ თქვა და არ არის ეს მართალი, ის ჩვენი ბიუჯეტიდან აძლევს ამათ ფულებს, ჩვენი ბიუჯეტიდან. ახლახან გავიგე რომ ეგ არის მაუწყებლის ისა თურმე ნამუსიანად მოიქცა ქალი არ მინდა არ მომიმატოთ თურმე 12000 აქ და 16000 16 აქ უკვე ესე იგი მოუმატეს მაგრამ კითხვა რომ არაო მაგრამ როგორ შენ ხო ჩვენ ბასტიონი ხარ უნდა დაგვიცვა ეს სისულელები უნდა ჩატენო ხალხს თავში აი ეს არის ბატონ ყმობისაკენ მიყავს ქვეყანა ბატონ ბიძინას და მის კლანს ახლა მე სასამართლოზე არ დავიწყებ ლაპარაკს, ეს ყველა მიცით, ყველა სფეროში ჩვენ ძალიან ცუდად აგვაქვს საქმე და ეს ყველაფერი პატარა გუნდი, გაუმაზღარი, უნამუსო გარედან მართული გუნდის გამოისობით და ამის შეცვლა ჩვენ შეგვიძლია. აი ეს უნდა დაიჯეროთ და უნდა იწამოთ, რომ ჭკვიან ხალხს უნდა მოусმინოთ. ხალხო, არ შეიძლება ის, ვინც ლამაზად ლაპარაკობს, ის ვინც ლამაზად არის ჩაცმული და კარგად არის ჩაცმული და რომელსაც აქვს საშუალება ყველა ტელევიზიაში გამოვიდეს, აი იმას მოусმინეთ, რომელიც შემთხვევით სადღაც გამოჩნდება, აი ასეთ პატარა ტელევიზიაში, როგორც ჩვენი არის. ჩვენ ყველას ვაძლევთ საშუალებას მოვიდეს და თქვას თავისი სიტყვა. და ჩვენ უამრავი სხვადასხვა პროექტები გვაქვს და ყველა მიმართულია იმისათვის, რომ თქვენ ინტელექტუალური ბაზა შეიქმნათ იმისათვის, რომ გაარჩიოთ ცუდი და კარგი. ცუდი და კარგი და ამისათვის გაძლევთ აი ამ გამზადებულ კრიტერიუმებს. ამისთვის ჩამოვაყალიბეთ ჩვენის 10 აუცილებელი მოთხოვნა, რომელიც აუცილებლად ჭირდება სახელმწიფო მოღვაწეს და მთავრობაში წამსვლელ ადამიანს და შეადარეთ ის და როცა ასეთი არცეთი არ არის აი ამ პარტიაში, როგორ შეიძლება იმას ხმას აძლევდე, კაცო, უნდა იცოდე, რომ ღმერთი არის, გიყურებს და ამიტომ იჯები და ამიტომ იქნება შენი ცხოვრება იმ 250 ლარიან დახმარებაზე დამოკიდებული. დიდი მადლობა ბატონო ვახში, ბატონ თემურ ვიძრე დაიწყეთ, მინდა ვთქვა, რომ ეხლა ჩვენ მაინც განსაკუთრებულ რომულ მდგომარეობაში ვართ, როგორც პარტიებს არავინ ამას არის არავინ ამას უბრალოდ არც ვერც კი წარმოუდგენია რომ არის პარტია რომელმაც უარი თქვა ამ იმაზე მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანს დააკვირდით რომ ჩვენ ამ დღეებში და შინასაუბრები როცა გვაქვს და ვიხილავთ საკითხებს ჩვენ დამწუნდით იმაში რომ კაცი ვერ გაიგებს ოპოზიცია როგორია ხალხს ისინი ვის თამაშს თამაშობენ აი ეს არის ყველაზე ჩვენ ხშირად გვიყვარს იმ შტირლიცის თქმა ჩვენ რომ გონია რომ ის ჩვენ მხარეს ისტილიცი დახვეწილია ძალიან განათლებულია და სხვა იმას ასრულებს ხო სხვა დავალებას ეხლა ამოცანა იყო რომ ვთქვა ახალი რაღაც გამოიყვანათ იმიტომ რომ ბიოლოგიური ზიზღია ერთმანეთში პოლიტიკური პარტიების და რაღაც წესიერი კაცისადმი აუტანლობა აი როგორც ბიძინევანიშვილის იმაში არის უკვე სახში აღარ უყარ ხარ უკვე წესიერი კაცი მეზობელს მეგობარს აღარ უყარ ხარ უკვე გიხსენებენ იმას
რომ აი შენ რა გამიკეთე რო იყავი თქვა მერი გუბერნატორი რო იყავი ნაცისავგეუბნება ახლა იმას რომ მე რა გამიკეთე რაღაცა ამის ისა და ეგენი არიან კარგები ნაცისავებს უყურებენ ხედავენ ეს კატასტროფაა ბატონო ეს არ უკვე ერის გახცნა ეს იროდესაც წესიერი ადამიანისადმი ზიზღი ყალიბდება რა ვიცი ამას ბატონი ბესო უკოცად გეტყვის ეს არ უკვე იქნება იქიცხება უკვე დეგრადაცია სრული უბედურება იწყება იქით ხო და ამიტომ ხა თქვენ ნახეთ ვინმე ხელისუფლებაში ლაპარაკობს ხელფასი რა ქონია გვარამიას ნახეთ 88000 ლარი თვეში ხალხს 88000 ლარი ეს იმის გარდა კიდე რასაც ენდერები ხო ის LGBT სტენდერი და 13 მილიონი ეს სახელ ხელისუფლება არის ის ეხლა ეს რო გამოვიდნენ ყველაფერი რო გამოვიდნენ იმიტომ ეს დაჭერილი ყავთ ბევრი რამე ამით და უბრალოდ თვითონ მართავენ ძალიან ბევრ რამეს რაღაც რაღაცებს და ეს ხალხი იქცევა სწორად ვინც ქუჩაშია ესენი უკვე საერთოდ იმან ძალიან კარგად გუშინ აი გეუბნებით რომ ქვეყნის სიმდიდრე არის 80% ვინც იგდგას და ვინც მათზე ცუც ლაპარაკობს მას ძალიან ცუდათა აქვს ათმე აზროვნების და აზროვნების იზნელი აქვს და აში მე მიმაჩნია რომ ამ ხალხზე გადის გადარჩენა ქვეყნის ამ ხალხის იქ ვინც დგას 80% ხო ამბობთ ასეთ საგი და ჯანსაგ იმათ აბსოლუტურ უმრავლესობას არც თანამდებობა უნდა არც დეპუტატობა უნდა არც არაფერი არ უნდა უბრალოდ იმათ უნდათ რომ ჩვენ ვიცხოვროთ წყნარ შვით კარგ ქვეყანაში კი ბატონო ბოდიც ერთ დავამატებ ბატონო თემო ბატონო აი გვარამიასთან დაკავშირებით რა თავიდან ხო აცხადებდა რომ არ გამოვა ეს აქციები არაორგანიზებული და წავიდა ამერიკაში. ანუ ხო გამიგეთ რეკლამაცია მეტი რა რო ეს არ გამოვა და დაიშალეთ, მაგრამ როგორც კი იქ ამ მესამე ძალამ აიღო კონტროლი და სულ სხვა პროცესები წავიდა, ჯერ მოიდოსო ვითომ ეს ხლაპუშკები აი გავიტანოთ და აღარ იქნებიან რა ორი იმდენი გაჩნდა. ანუ რა არის პროცესი გაიქცა და შემოვიდა, შემოიყვანეს ისევ ვითომ ოფისი დაუყადაგეს, დაიჭირეს და რეინტიკი აუწეს. ანუ ესეთი ხელოვნური სპექტაკლებია რა, გარშემო რა აცლიან და ვიღაცას ეს არის მაღალი დონის მართვა და მაღალი დონის თამაშებს ათამაშები, რომ მესამე ძალა არ გამოჩნდა და აი ეს მესამე ძალა არის დასაცველი. ეს არის სათუთი ეროვნული ენერგია, რომელიც არ უნდა დაიკარგოს და არ უნდა მიაბან და იარაღის სცენაში არ უნდა გახვიოთ. ეს ამაზე მიდის და ჩვენ მანამდე გვაქვს დრო რო საზოგადოება მეს თამაშები ჩაუშალოთ ორივეს, იმიტომ რომ ეს ორივეს რეიტინგი აიწევდა. ისიტყვის რომ აი მე ხო გეუნებოდი, ის რომ მესამე შემთხვევაში ძალიან ძლიერია. მე ეთყურადღება გვარამიამ რო თქვა, მე ესე იგი ოქოაშვილთან, დამფუძნებელთან და დამფინანსებელთან ის პრობლემა მქონდა რომ იმანო ის დაძმა ჩხეიძეები შემოთავაზავდა რაღაცა და ну რა მოგლეთ აი ძალიან ბინძური თამაშები იყო მაშკარად ეხლა ისინი რო და ბოდიშ გიხდით წეგან თქვენ ისინი ბაშკაც მაგრამ ერთი რაც მე უნდა მეორე ნაწილში რაღაც უგექნება აი უბრალოდ რეციტ რა არის ხო პირდაპირ ბევრი გეუბნება ასე რომ ბატონო თემურ თქვენ ეხლა ისგინდათ რომ ნაციონალური მოძრაობა მომიდა სასისრულეს დაბარობა ხალხო მე ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის და ჩვენი გუნდი იმის რო ეს ჩვენი ამოცანა რა იყო ერთმა პიროვნებმა პირდაპირ მიიწვია მე არ მოვალ მეცნიერთა კონგრესში თუ თქვენ არ ჩაწერთ რომ ისაღებია კანონიო რომ მოცნება და ეს ხუთი პარტია არც ერთი არ მონაწილეობდეს არჩევნებში თქვენ და რადიკალურზე არიან გადასული მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის პიროვნება გეუბნება ხუთი წლის ბავშვი რომ პოლიციელს ქვას ესვის ბატონო თემურ თქვენ ამას უჭერთ ხარს მე მეუბნები იმას რომ ხუთი წლის კი არა სკოლაში რომ დავდიოდი ჩვენ პოლიციელს მე ვარ რა იყო ყოველთვის იყო ფსიქოლოგიურია უზნაძე გარიცხეს ხო რა გარიცხეს გიმნაზი მე რა თქმა უნდა ჩიტიანი იყო ქუთაისში ჩიტიანი პოლიციელ ცენტრში ვერ მიბოდა ჩქარად რაღაცა და მოკლედ იმას ვაღიზიანებდი კვაძმისულია ყველაფერი ბავშვი იმით არის ბავშვი აბა რა უნდა ეკნა ახლა ბავშვი და ინახა აი რა ზეგო მზია ესენი და რაღაცა აი მოდი სულა ხო და ამ ბავშვით მე ლაპარაკებო რომ ბავშვი რო ესვის ხუთი წლის იმას გეუბნები რომ გადაბრუნდა აზროვნება გაუნათლებლობა ბავშვი არ უნდა მიიყვანო იქამდე რომ ისროლოს ხო თუ მეიყვანე ვერ და ახლა ამის მშობელს დააჭარიმებენ ახალი კანონი გვა აი ბატონებო, მეცნიერთა კონგრესში როგორი ხალხია, როგორი ეროვნული და პატრიოტული და როგორი პროფესიონალი ხალხია, რომელიც ძალიან ბევრი შეულად გააკეთონ დღევანდელ სიტუაციაში. სწორედ მეცნიერთა კონგრესს აქ ის პრიორიტეტები და დებულებები და მიმართულება, რაც შეიძლება კრიზისიდან გამოვიდეს სწორედ საქართველო. და ამას არიღებენ და ამას ბლოკავენ. სწორედ ჩვენ ორი პარტია მოწამოვციეთ ეს პრიორიტეტები და ეს შეხედულებები მეცნიერთა კონგრესისა.
ყველანაირად ეცანერო ჩვენ დავებლოკეთ და ჩვენი კოალიცია მოხვედრილი ყარჩენებში და არ მიიღოთ. რაც თქვენს შუა უნდა გაიკრიფოს და მხოლოდ ოლიგარქიული პარტიებმა უნდა მართონ როეთქვიან საქართველო. ამბობენ ამერიკასო ხუთი ოჯახი მართავსო და საქართველოში ხუთი ოლიგარქიული პარტია მართავს, მაშინ ესე რომ ვთქვა რა, არც ერთი არ ნაკლები ფულიანები. სულ ყველა ძალიან დიდი ამ ხუთი პარტიას უდგას ისეთი ხალხი, რომელსაც ძალიან დიდი ფული აქვს და სწორედ ამ ხუთმა პარტიამ უნდა მართოს, ესე იგი საქართველო, ხუთმა პარტიამ კი არა, ხუთმა პიროვნებამ, ესე რომ ვთქვა, არა ხუთი პარტია. ხუთი პიროვნება არის დიდი ფულის პატრონები, რომელმაც შექმნეს პარტიები და სწორედ ეს ხუთი ხუთმა პიროვნებამ ოლიგარქი ხო ოლიგარქია და ტელევიზიები და აი სწორედ ესენი ხალხთვის გამოაშტერეს თურქული სერიალებით და სწორედ რომელსაც გადავთავ ისინი არიან ყველაფერში მართალი და არავის არ უნდა სწორედ მოუსმინო სწორედ იმ გუნდს რომელმაც წამოწია ეს საკითხები. გამოსავალი სად არის? გამოსავალი იმაშია რომ უნდა აღიაროს ყველა ამ ხუთივე უნდა აღიაროს რომ არის კრიზისი საქართველოში. შეიყვანეს კრიზისში მათ. ნამდვილად შეიყვანეს და რო არის კრიზისი, სწორედ აი ეს უნდა აღიაროს, რომ კრიზისია და ახლა შეიყვანეს, მაგას არ ვიტყვიან თავის თავზე, როგორ ვიტყვიან, ახლა ჩვენ შევიყვანეთ კრიზისშიო. ეს მაგითოს დამღუპელი იქნება, მაგრამ ჯანდობას ნუ ვიტყვიან და აღიაროს, რომ კრიზისია და გამოსავალი სად არის? აი ამ კრიზისიდან სწორედ გამოსავალი დადო მეცნიერთა კონგრესმა, გამოსავალი რაშიც იყო და მთელი 10 დღეა ხო ბატონო თეო რაც ამ გამოსავალს საუბრობს ხო ტელევიზიით მოწოდებები ძალიან დიდი ხანია 15 წელი არა ბოლო ეკლეს დოკუმენტი რომელიც შეიქმნა ამ სიტუაციიდან გამომდინარე ანუ გამოვიდა 4 ნოემბერს ნუ 4 ნოემბრის მერე მოქმედებაში და რომელიც არავინარ გამოეხმაურა არავის არ უნდა ჩვენ გეუბნებით სწორედ ჩვენ ავართ ის შუა რომელიც შეგვიძლია დავაწყდაროთ და მეცნიერთა კონგრესს რომელსაც შეგვიძლია დააწყდაროს ეს სიტუაცია და გამოიყვანოს სწორედ ამ კრიზისიდან საქართველო და სწორედ თავაზობს მეცნიერთა კონგრესი და წარმოადგენა რა შემდგომ ეტაპზე უკვე ამათ შეეშინა და რო თქვენ ჩვენ დავდებთ ამ პროგრამას და ამ პრიორიტეტებს და გამოსავალ შეეშინა და სწორედ გამოჩნდა ამ მომენტში სარკოზი მეთქი უკაცრავად საფრანგეთის პრეზიდენტი მაკრონი რომელიც ფაქტიურად იგივე წინადადებები წამოიწია წინ მაგრამ ვერ მოაგვარებს მაკრონს და რატო ვერ მოაგვარებს მას თავისთვის ვერ მოაგვარებია ჩამოეშალა ხელისუფლება გერმანიაში ჩამოეშალა ხელისუფლება პირიქით ჩვენ მოვლენთ ჩვენ ყავს ფსიქოლოგები ყავს მართვის სისტემის ხელმძღვანელები ყავს ყველანაირი მიმართულები პოლიტოლოგები ფსიქიატრები და ყველანი აბსოლუტურად ფსიქიატრი თუ დაჭერა ფსიქიატრების მიიღებდა ამაში მონაწილეობას გოზე მოიყვანოს სწორედ და პირიქით იგი თავაზობს საფრანგეთსაც და გერმანიასაც მაკრონსაც და შულცსაც რომ ჩვენი ეს პროფესიონალები მოგვარებენ მათაც საკითხს იქით საფრანგეთში და გერმანიაში ყობა კიდე დავით ლაპარაკობთ რაღაც თვითონ ვერ აღვარებენ აკეთებს ჩვენ შეგვიძლია თუ სრულად ექნებათ მეცნიერთა კონგრესი ჩაერთვება ამ საქმეში და სწორედ ის კარგი გამოსავალს დადებს რა ჩვენ ქართველებს არ უნდა გჭირდებოდეს ვიღაცა ჩამოვიდეს აქ და ჩქვაგვარიგოს ის ვიღაცა თავის ინტერესი აქვს რომელიც შემოდის და მას უნდა სიტუაცია თვითონ მართოს საქართველოში და ეს ჩვენ თუ შეურაცხყოფა არა ხე მოდი ესე ვთქვა რა რეალურად რომ ჩამოდიან რა ეს ევროპარლამენტარები და გამოდიან იცი ჩემ თუ შეურაცხყოფა ისო ჩამოდიან ჩქვაგვარიგე მე არ მაინტერესებს ახ ხელისუფლ თუ უნდა სუ და ანსაქსიო და ქართული ოცნება და ოპოზიცია და პოზიციაც მაგრამ ჩვენ უნდა მოაგვაროთ ა ჩვენი მოსაგვარებელი საქმე სხვა ვერ მოაგვარებს და ქართულზე უკეთესად ვერ მოაგვარებს და ჩვენ რაც ჩამოთვალეთ ეს ხალხი ვინც აქვს ჩვენ პროფესიონალები არიან რომლებიც ნამდვილად მოაგვარებენ მაგრამ მათი სურვილი უნდა იყოს ხელისუფლებისაც და ოპოზიციისაც იმიტომ ჩვენ ახლა დღეს ესე რომ ვთქვა არც ხელისუფლება ყავს და არც ოპოზიცია არც ერთი არ ყავს რა არა ყავს არც ერთი და მე ამაზე მქონდა ჩემთან გამოსვლა და ბევრმა იქ კომენტარებში დამეწერა სადა ყავს ან ერთი ან მეორე სადა ყავს რა და ამიტომ სამად არის გაყოფილი ხელისუფლება ოპოზიცია და ხალხი რომელიც აზროვნებს და რომელსაც უნდა კარგი ცხოვრება დედალ ქვეყანაში ცხოვრობ ღარებად ხო ეს ხო სასწაული ეს ხო დამაქცევარია და რა ხდება ახლა
Statistika, bato nebeso, rats moitanet, kho? Da ekhla statistikis departamenti aketebs ras, mosakhleobis sarcenas da khonebis sarcenas utse, uketebs, kho? Randomi zrokha qaws, randomi adami qaws vigatsas, randomi televizoriya, ese khonebis sarcenas uketebs, da aso aravis sare tsodineba, marto chven tsodineba. Tken tsamogidianiat, rats ari kide kartolebi imis ganadgurebats unda, ro kide rogor ganadgurlo. Amoigo. Da kide შემდე მეტო, სამი ტელევიზორი, სამი ტელევიზორის ფული გადაიხადეო და ან რაღაც არის. ჭა ხო იყო ჭის ფული რომ უნდა გადაიხადო საგო. რამდენი მეტრა, ჭა უნდა რომ გადაიხადო. ჭის ფული უნდა გადაიხადო. ხო და ასე, აი, ესე იგი, პირველი კი იმის მაგივრად რომ კრიზისიდან გამოვიდეთ, უფრო მეტი კრიზისი იწვევენ ესენი. აი, რა თუნდაც. ესე უნდათ, სწორედ იმიტომ რომ მართვადი კრიზისია. კარგად მართო, მართო ხალხი და განათლებლები უფრო ჭირდება, ვიდრე განათლებულები. Бёрди амбос батонотэ, ро атунда 200 партия საქართველოსში. 200 партия ეგე რატო 10000 არ არის პარტიები რა. თქვენ წარმოგიდგენია, ეხლა და ამასთან ერთად დასწოდა. რა გინდა 200 უნივერსიტეტი რო საქართველოსში. აი პრემიერ-მინისტრი თქო. აი რა, ესე სიტუაცია მიდის, რომ ამდენ ინსტიტუტები რა, რომელი ინსტიტუტის დიპლომს აღიარებს უცხოეთ. მოდი თუ ამბობთ რომ მიესალმა აქ აქ როგორ არის იცი ბატონ თემურ შეიძლება 200 ეგლი მინდა თვალა 200 მინდა თუ 400 მაგრამ კონკურენცია სადაც არის კონკურენცია აყალიბებს რამდენი დარჩება ჩვენთან არ არის კონკურენცია ამიტომ ხალხს უკვირს ეგ რომ გაიგონეს აი ნახეთ რა кай რა მეთქვა პრემიერმა 200 უნივერსიტეტი რად მინდაო გეთახმებით მე თქვენ ვინც ამას ამბობს ვისია ისე მაგათი არა გასაგებია მაგრამ აქ ლაპარაკი უნდა იყოს იმაზე რომ იმას რომელი უნივერსიტეტს წარმოწოს ის და მის დახურვა უნდა მაგრამ ამას დავანებოთ ხელსუში როგორც პარტიები რა გამოწევს ზეზე ხელსუში ქმენაფერს გადაწევს შო გაიფეთო ყველაფერს არ ერგულირებს კონკურენცია კონკურენცია რო იქნება შეიძლება დასვა ხელისუფლება ამოცანა რომ საქართველოსში საჯიროა იმდენი უნივერსიტეტი რამდენიც პირობები იქნება ასეთი და რამდენიც ექნება საქართველოს უნივერსიტეტი ვთქვათ უნივერსიტეტის დიპლომი გადიოდეს უცხოეთში და იწყება მას თუ 5 წელიწადში ამას ვერ აღწევ დამთავრებული ხარ და დარჩება მაშინ შეიძლება 20 დარჩება და იგივე პარტიებზე კონკურენცია იგივე პარტიებზე კონკურენცია უნდა მოხდეს ჩვენ ახლა კონკურენციას უყურეთ ბატონო თემო ჩვენ არ გვაძლევენ ტელევიზიას საარჩევნო კამპანიის დროს ტელევიზიას ბრიფინგს ატარებ და არ მოდიან ესე იმენა ჩახშულია და იმენა და კეტავენ რომ არ მოხდეს გასაკანი და მათ უნდათ სწორედ თვითონ იარსებონ მარტო და თავისა ინსტიტუტებმა იარსებონ და უმაღლესმა სასწავლებლებმა და სხვა დანარჩენი რომელიც შეიძლება 10 ჯერ მეტად უფრო მეტ კარგად ასწავლიან და მეტ კარგ საქმეს აკეთებენ ისინი თუნდაც უნდა გაანადგუროთ ეს არ შეიძლება ბაზარი მოკლე ჩვენ ძალიან სერიოზულ საკითხებს ვეხებით დრო შეიძლება ძალიან გაგვაჩეროს ამ იმაზე მაგრამ მე და ბოლონაცლიში რაც ბატონმა თემურმა დაიწყო მე მინდოდა ეს შემოგვეტანა ბოლონაცლიში ჩვენ აი მაკრონის ისემ დრო მე არ მინდა იმ ტელევიზიაში ჩვენ ხალხს დავემსგავსო ჩვენ რო რომლებიც აგებენ ყველაფერს და ყველა იწფებს ეხლა მაკრონმა ესე თქვა ისე თქვა რაღაცა თქვა და ასე შემდგომ სიცხვილია როგორადაც ჩვენ დღეს რეალურად ხედავთ ანუ ჩვენ ვაღიარებთ იმას რომ ჩვენი საკითხი წყდება თურმე ქვეყნის გარეთ მესტიერთა კონგრესი ამბობს რომ ქვეყნის საკითხი წყდება ქვეყანაში ქართული მხოლოდ ქართული გზა ქვეყნის გადარჩენის სხვა გზა არ არსებობს საქართველოს მოდის ცივილიზაციის სათავეებიდან მუდმივად იყო ცივილიზაციის ცერვალზე ჩვენ ჩაკეტილი ქვეყანა არასდროს ყოფილვართ ეხლა ვკეთავენ და ჩვენ ქვეყნის გარეთ მეგობრები უნდა ვეძებოთ და არა პატრონები ესაა ზოგადად ის მიდგომა რომელიც ჩვენ გვაქვს და ჩვენ ვამბობთ რომ სუსტი ხელისუფლება მაგრამ ქართულის ჯობს გარედან მართულ იმ ხელისუფლებას რომელიც რაღაც პიროვნებს კი ბატონო ჩინურს შემოიტანთ ეხლა თქვენ რაღაც რაღაცებს და შეიძლება ხალხმა იცხოვროს გარკვეულ უკეთესად მაგრამ ეს ხო დაანგრევა და დაქცევა იქნება ამ კონკრეტულ ეკონომიკაში ეხლა რაც შეეხება აი მე უნივერსიტეტებთან დაკავშირებით იყო ეხლა 5-5 წუთის პარლებში ყველას გვექნება საშუალება და ისე ბატონი ბესოს თხოვ მე რომ დაიწყოს უბრალოდ მინდა გითხრათ რომ მაკრონთან დაკავშირებული საკითხები და ჯერ ერთი მაკრონმა ჩვენ შეურაცხყოფა მოგვაყენა გითხრა რომ თქვენ ხართ ტომი მე ველაპარაკები არა ხელისუფლებას, არამედ ველაპარაკები ტომის ბელადს. ველაპარაკები პრეზიდენტს, რომელიც ჩემთვის არის ისე პრეზიდენტი და ეხლა ველაპარაკები ტომის ბელადს, არა პრემიერ-მინისტრს, არა ტომის ბელადს. მე შეურაცხყოფილი ვარ ეხლა, მინ როგორც გინდათ ის რეალობაა. ეხლა ამას არ მიზნებ. მაგრამ ეს არის მარტო მისი ზარი, ნუ ეს არის თქვათ იგივე ამერიკის პრეზიდენტისგან მიიღეს ეს სურვილი შეთანხმებით. და ეს არ არის მარტივი რამ, თქვათ ესე ადვილად ნუ შევხედავთ.
მით უფრო რომ მან უთხრა რომ ორი დღის მერე ან ორ დღე თავსდება უკვე ადრეს ყვა უნდა ისაუბრონ ისე ვიდრე პრეზიდენტის არჩევამდე აშკარად ხედავ ჩვენ რომ ხელისუფლება დღეს ავტორიტეტს იპოვებს იმით რომ უპირისპირდება ამ ძალებს არავის გამოუვა არავისთან დაპირისპირება ეხლა უკვე ევროპას უპირისპირდებით ამერიკას უპირისპირდებით და მოწონთ ჩვენთან ისინი ძვირა დაუჯდება ეს ქვეყანას დაპირისპირება და ამის საქართველოსი აქამდე იყო როგორ რუსეთის განსხვა გინებით რუსული ძალები მოდიოდა ხელისუფლებაში. დღეს უცხოეთის განსხვით ისევ რუსული ძალები მოდიან ხელისუფლებაში. კატასტროფაა ეს. მიუხედავთ საქართველოს ბატონებო ჩვენ ქვეყნის შიგნით ერთი რამ განათლებასთან იყო დაკავშირებული. აი დღეს რომ ელაპარაკება მე ვთქვა რომელიმე პოლიტიკური ძალა. Ну, დავუშვათ ხოლმე ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელია და მიხეილ სააკაშვილმა მე რო წინადადებები შემოთავაზა, ისეთი არავის არ აღმოჩენთავაზებული, შენიღავი პირველი პრეზიდენტი და მე რე ჩვენ ამ დეტალებზე არ გავდივარ. ხო, ამიტომ აღარც ვეხები ამას. მაგლაპარაკი არის მეორე რამაზე. შერვაშიძე, მე ვიცნობ კარგად, პატივისცემით ვიყავი ჩვენთან. ვინ გახდა საქართველოს უნივერსიტეტის რექტორი ბიძინავანიშვილის დროს? უნივერსიტეტის რექტორი გახდა პიროვნება, რომელიც იყო სოროსის ფონდის ხელმძღვანელი და იჯდა ბუდაპეშტში. ანუ სოროსის ფონდის კი არა, სოროთელი მსოფლიო მასშტაბით რაც აქვს ფონდი, იქ იყო დირექტორის პირველი მოადგილე თუ დირექტორი. ეს ჩამოიყვანეს და მოიყვანეს ჩვენთან და გახადეს, ესე იგი ისე პარლამენტის თავმჯდომარე რო გახდა მე უსუფაშვილი და მეორე იყო მისი ცოლი. უსუფაშვილი იყო საბჭოს თავმჯდომარე და ცოლი იყო გენერალური დირექტორი. ოჯახი იყო პრაქტიკულად. ცოლი გახდა სამხედრო მინისტრი, ანუ სოროსის ფონდის ხელმძღვანელი, ხოლო უსუფაშვილი გახდა ესე იგი პარლამენტის თავმჯდომარე. ხალხო, ადამიანებო, დღეს რომ ელაპარაკებით ეროვნული მითხარით ვინმე ერთი როგორ აღნიშნეთ თქვენ 850 წელი შოთამუშტაველის ერთი როგორ აღნიშნეთ 900 წელი დიდგორის ომის როგორ აღნიშნეთ სადმე გაიგეთ სოფლიოში გაიგეს 950 და დავით ამაშენოვის ილია ჭავჭავაძე აგაგიწერეთელი ვინმე სადმე გაიგეთ რაიმე გამოცემულია დღეს არის ანდრია პირველწოდებულის დღე ნახეთ შედით და ქართლის ცხოვრებიდან ამოღებულია ის რომ ანდრია პირველწოდებული საერთოდ რომ იყო საქართველოში იმიტომ რომ რუსების ვასაგებია რომ იყო საქართველოში ეს არის ამოღებული. ეს გააკეთა სააკაშვილის დროს, ამიღეს სააკაშვილის დროს, მაგრამ ამ ხელისუფლებასთან რომ მივიდნენ, არაფერი არ შეცვალა. იმ სააკაშვილმა მიიღო დოკუმენტი, რომ საქართველოს განათლების სისტემის ამოცანა, მოსწავლე ახალგაზრდობის ზარს და ესე იგი აი ამ ლიბერალურ ღირებულებებზე. ეს არის აბსურდი საერთოდ, ასადარწერია, ხო? და ამ დროს კარგით მერე მიწერა ბატონმა გიორგი კრესიტაძე მიწერა პარლამენტს უკვე ბიძინევანიშვილის პარლამენტს და მიწერა რომ არ გააკეთო ამოიღეთ ესო განიხილა პარლამენტმა და დატოვა მიხეილ სააკაშვილის ის სადაც წერია რომ საქართველოს განათლების ამოცანა არის ლიბერალურ ღირებულებებზე ახალგაზრდობის ამზადა ესე იგი აგერ არის ძალიან ბევრი პიროვნება ჩემთვის აქვს პირადად ნათქვამი გავსოთ ქათარიას რა უთხრეს ეროვნული არ გამოგონოო დღევანდელი ეს ვინც არის პრემიერ-მინისტრმა უთხრა ეხლა ის არ მომთხოვო რომ ეროვნული რაღაცები რა დროს ეროვნულობა არისო მაშინ დღეს ისინი გვეთავი იმიტომ რომ იციან რომ ამით უნდა დაჭირდა ეხლა და შეცვალეს დაჭირდა და გახსოვთ რომ ბიძინევანიშვილი მივიდა და უთხრა დაგიჩონკებთ როგორ ეს კანონი მიიღეთო სადაც ქართული ეკლესია შეურაცხყვეს ყველაფერი რაც პრაქტიკულად იქ იყო ღირებულებები და ყველაზე მეტი გამოითხოვეთ ბატონებო თქვენ ვინც ოცნებას უჭერთ ხარს უთხარით რომ გამოაქვეყნოს ოცნებამ ისევე როგორც ნაციონალურმა მოძრაობამ ევროკავშირში მიღებასთან დაკავშირებით რა პირობები აქვს მიცემული რა აქვს მიწერილი ევროკავშირისთვის ევროკავშირს როლ ანძღავთ ევროკავშირმა უთხრა ჩვენ ვართ ეს ხალხი გინდათ მოგვეცით პასუხები ამათ უთხრეს ყველი ვართ აქე შეხვეწნე გეხვეწნებით დავაკეთებთ ყველაფერს მივიღეთ რული აიღეს ოღონდ შეხები მოგვეციტო ჯერ ხარ როლ ანძღავთ ევროკავშირს გეუბნებით რა არის სწორი ეს
ხელისუფლება ერთი წინაც და ეს ხელისუფლება სულემაც უთხესო ოღონდ მიგიღეს და ოჯახიც დაქცეულა საქართველოს ეკლესიას დაქცეულა წერათა სახს ვერ დაუბრუნეს შენობა რომელიც გადაცა მაშინ და აქ გალაქტიონ ტაბიძეს და ამასთან იყო დაკავშირებული უნივერსიტეტებში რა ხდება კატასტროფა ეს ყველაფერი და ეხლა ჩინური სოფლები ინდური სოფლები ესე იგი ირანული სოფლები რუსული სოფლები ბელორუსული სოფლები ყველაფერი და ჩივა აზერბაიჯანმა შეძლო რომ პურით იკმაყოფილებს თავს ხორბლით სომხეთმა შეძლო 70-80% პარლამენტში ზის კაცი ვისაც რუსეთთან შემოაქვს ხორბალი ხალხო ნუ ადკატები და ბიზნეს მერე ვინ უნდა იმას ვისაც გარიგეს რომ ჩვენ 80% შემოგვაქვს გარეთ მეცნიერთა კონგრესმა ანალიზი რო გააკეთა დაწერა რომ ჩვენ შეგვიძლია 5 წელიწადში მაქსიმუმ 7 წელიწადში 20% შემოვიტანოთ გარეთ და 80% იქნება ჩვენი წარმოგიდგენიათ ეს რას ნიშნავს ყველას და ბუნებას ნიშნავს გარეთან ამან გარეთ უშვებენ ხალხს ჩვენ პირიქით ვაბარობთ რა ვიცი ერიქეთ ბატონო ეხლა დღევანდელი სტატისტიკა რასაც აკეთებს ეს იმას ნიშნავს თუ კიდე რამე გაქვთ ხო ისიც აღარ უნდა გქონდეთ ხო რა და ყველაფერზე უნდა იყოს სულ გარდა დამოკიდებული ბოლოს კოვიდის დროს კარგად ახსოვს რომ შაქარი არ იყო საქართველოში და სად არის შაქრის აგარის შაქრის ქარხანა ხო აუ ჩვენო ბურჩავდებთ ხო სახელმწიფო გამოვიდა მახსოვს ხო აზიგენიდან ამერიკა ერთმა ჩვენმა წევრმა ადრე ძალიან საინტერესო პიროვნება და დავიწერა და ჩემთან რომ მოვიდნენ რომ შემასიო ზუჯარშიო და სწორად არ უთხარვე და რამე ხوار შემემთხვევაო შეშინებული მილეკავს იგედან მეუბნება ძალიან საინტერესო პიროვნება ალბათ რომელიც შეყავდა სუხიშვილების იმაში თქვენ წარმოგიდგენიათ ახლა ამ ადამიანებს რომ ესე რამდგომარეობა ქვეყანაში ხო, ნუ აი რა ჩეხი რამი და ხაზი გაუსვა და ორივე აშინებს ამ ომით, ხო, ეხლა თუ ომია დაწყებული მოლდავეთში რატო არ დაიწყო, ხო, იქ დნეპროპეტროვსკი რატო არ აიღეს. ჯერ ეგეთი რუსეთს ამ ეტაპზე თავისთავად გაჭირებია კურსი და ეხლა საქართველოს აღება თან ქართულების რამხელა რესურსი უნდა თქვენ წარმო. რაც აბსურდია. მეორე იდეოლოგია რაზეც არის ლაპარაკი, რომ თურმე ეს ეკლესიებს ებზვიან, ხო? ტრამპის მოადგილე პომპეო 2020 წელი იყო თუ ავსტები ჩაფრინდა თურქეთში მსოფლიო პატრიარქი ნახა და ჩამოფრინდა პატრიარქთან ეს ძალიან სერიოზული აქტი იყო ისე რომ მთელი პროტესტები თავს ანუ ძალიან მნიშვნელოვანი აქტებია მითუმეტეს ეკლესიის მიმართებაში და ისე რომ თურმე ის ძალები ანგრევენ ეს ძალიან ისეთი ისა რა შეიძლება LGBT-ს თვითონ შეეხვეწნენ თვითონ მოაწერეს უამრავ აქტებს ხალ და ეხლა იძახე რომ ნახევარი თანხები შეჭამეს და ეხლა იძახე რომ ჩვენ დავასრულებთ 80% 10-ავ არაო და 90-ო ბიჭო შეეხოწები და იმათ უთხრეს რომ შეხო შემეხოწე ფული ხო მოგეცი ხო გააკეთე აბა როგორ უნდა გაგავითარო ხო რაღაცა ტექნოლოგიები თუ შენ თუ იცი მე რაღაც ჭირდები ხო და აი ესე ცისულილესთან გვაქვს საქმე და რა შეიძლება ეს ომის დაშინება აგი იგუეთი გრაკლიანი იცით ხო 100 კილომეტრი ვინმე ამათ ან ხელფასები რო გაიზარდნენ ჩავიდნენ იმ სოფელში მოინახულეს ან 1000-1000 ლარი რო დადონ იქ გააძლიერონ ის სოფელი მაინც ის სოფელი იცლება ხო გინდა ოპოზიცია გინდა პოზიცია ჩადიან იქ ან მაღაზია დაუდგე ამ ხალხს ან დაასაქმე ან რაღაცა და მთავარი თემა რაც არის იცით ეს არის სულ ესეთი ურა რაღაცები რა რუსები მოდე ბიჭო შენი ჯიბე რო ისება და ხელფასებ წერ ის როგორ არის ხო ვერ გავიგე ხო ეგ როგორ არის ხო და თან თავარი თემა რაც არის ნაციონალური მოძრაობის 30 სტრატეგიული ობიექტი დალის ხეობას სახელი შეუცვალეს ვიცით ეს ხო სამაჩაბლო მიაწერეს და კანონდარღვით იყო როდესაც ჩვენ უერთებ ტერიტორიას არა მარტო აქეთა მოსახლეობის ნებართვა უნდა კონდეს იქეთა მოსახლეობის ნებართვა უნდა კონდეს და ამდენად ეს ახლა ჩვენ აუცილებლად ამას მერე მეცნიერებთან შექმნით კანონ პროექტს და მივაღებინეთ პარლამენტს რომ შეუცვალონ ისევ ანალიზი გაუკეთონ სააკაშვილის მიღებულ ამ აქტს რის შემდგომაც დალის ხეობა უნდა დაუბრუნდეს სახელი და ის უნდა შემოიდეს ისევ საქართველოს იურისდიქციაში. ეს იყო ძალიან არასერიოზული მოქმედება და სკოლა განათლების სისტემა თქვენს კარგად იცი, სამეცნიერო პროდუქციის და აფრიკის დონებზე ვართ, სამჯერ არის შემცირებული და თავარი რაც არის, წარმოიდგინეთ დეფულს, ცალკეულ ამზადებ რეპეტიტორები ეგ კიდე სხვა საკითხია, ხო? გამოცდები მოხსნეს, სასაცილოდ გადაახადეს ინსტიტუტი ისინი და 50% ვერ ასრულებს ინსტიტუტს. და 100-დან წარმოიდგინეთ 20
პოვნობ სამუშაოს თავის სპეციალობით. ანუ 20 ადამიანები ერთად უზდამთავრებული. ვინცე და კი. ხო და კიდე იქიდან 100-დან. ეს არის 60% ევროპაში, წარმოიდგინეთ რა. რატო? იმიტომ რომ კორუფცია მამიკოებმა ხო უნდა დასვენ პოლიტიკური ლიფტი და კომპლექტო უნიჭევები მოყავთ, ენის უნიჭევებს კიდე უნიჭევები ქვევით, ქვეყანა კარგავს სერიოზულ, აი თქვენ ისა თქვი კონკურენცია, ხო? როდესაც შეხედეთ პრეზიდენტს რო ტესტავენ ერთი წელი მეტის ბძოლა. ეს ჯერში და პარტიული ბძოლა ხო არის? შიგნით ტესტავენ, უნდა გაუძლოს ფიზიკურ ყოველდღე ფორმაში იყო მოწესრიგებული, ისტორიას ამოუგდიან თითებს, ხო გამიგეთ, იდეოლოგიური გასულა ხდება ინფორმაცია. მერე სხვა პარტიებს შორის ერთი წელი მიდის ბძოლა. კოგნიტიურ უნარებზე ამოწმებენ, აი შეამოწმეს ახლა ხო პრეზიდენტი, ნეიროლოგია ამოწმებს, ფსიქიური ჯანმრთელობა გაუძლებს თუ არა დიდი ტვირთი რო დააწება, ხო? როგორ გაუძლებს? რა უნარები აქვს სოციალური სისტემა? ჩვენ რას ვაკეთებ? რა პრეზიდენტი როგორ ვირჩევ? ჩვენ ხო არ ვირჩევთ, არცეთი პრეზიდენტი არ ვირჩევ, ხო? ბუნებრივი დატესტვა მოხდა, რომ ბუნებრივად გაუძლა. არაფერი ფორმალურად ის ლამაზი იყო ის ინსტიტუტში ის არ ატესტინებენ. და რა გამოა ახლა დღევანდელი პრეზიდენტი როგორ შეიჩვა? ჰაბიტუსი აქვს მაგარი. იქ რო დაუძლება ტრამპინდა და პირდაპირ ეთქვის, რომ აფხაზეთს მოგცემ და შენ ეს უნდა გამიკეთეოდა. ისრო დააღებს ეს რას ნიშნავს და არა უნდა გავიქცე ეგ შევიკითხო ჩემებს უ დამთავრდა ერთხელ შეხვდები იქ ანუ მე ხო უნდა შეიკითხო ხო ხო არა როგორი თემა იცი რომ პირდად რო გეტყვის რომ ამას გავიკეთებ ამას და შენ ესო და არა არ ვიცი ეგ დავიკითხები არ გეტყვი დავაიახეთ ანუ ეგრე პანჩურის მოდელი თავში დაქონდეს აი ესაა და ესეთი ფორმა აუცილებლად წინააღმდეგობაში იმიტომ რომ მამარდაშვილს აქვს საინტერესო ბერძნები წვა ტანჯავდნენ ადამიანს ისი ფორმაში ჩასვავდნენ და ცეცხს უკიდებდნენ. აი ეს არის პრეზიდენტის ფორმა შექმნეს და ჩატებს ახლა ეს ჰაბიტუსი თუ ქართველი და არ იმუშავებს ეს პროტესტ გამოთქვას. გარანტირებულად გეუნებით ის აუმხედრდება და იმპიჩმენტის მექანიზმიც არა აქვს. 2/3 ითხოს იმპიჩმენტს. 2/3 ითხოს იმპიჩმენტს, ანუ ბომბა ჩადეს. და ხო 2/3 არ აქვს ვერც კონსტიტუციაში შეცვლის და მთავარი არის ვერც ერთი საერთაშორისო ურთიერთობის დენონსაციას და აღიერებას ვერ გააკეთებს 2/3 ითხოს 2/3 წარმოიდგინეთ აი ხო რო გაგიფორმოს რაღაც ამერიკამ და გითხრას სერიოზული ევროკავშირში შედიხარ და ნატო შემოიყვან ვერ ჩაატარებ ვერ გააკეთებ ჩემმა კონსტიტუციონალისტმა პრემიერმა ეს არის ის. როგორ არიცენ? დიდი მადლობა ბატონ ბესიკ, მოკლე მოკლე ისინი გვინდა და ბატონობაში გასასწრით. მე რაღაც პატარა გამოცდილება მაქვს დიდი სტრუქტურების მართვის. დიდი სტრუქტურების კომბინატ რომელსაც მუშაობდია 30000 კაცს შეადგენდა. იყო 4 დიდი ქარხანა რომელიც ცალკე კომბინატად შეიძლება წარმოიდგინო და ეს 4 დიდი ქარხანა და კიდე უამრავი დამხმარე ქარხნები და თვითონ მთელი ქალაქი, აი ბავშთა ბაღები, სკოლები, ყველაფერი მაგას შედიოდა და ყველა ეს ობიექტი ერთად იყო დამოკიდებული ინფორმაციული, ენერგეტიკული, მატერიალური, ფინანსური ნაკადებით. აი ამისი მართვის სისტემას ვქმნიდით ჩვენ რომ ეს კომპიუტერული ტექნიკა გამოგვეყენებინა, რადგანაც ეს არის მრავალ პარამეტრიანი დიდი ამოცანა, ეს არის მათემატიკური ამოცანა, რომელსაც უმაღლესი დონის მათემატიკური ტვინი ჭირდება და აპარატების გამოყენება. აბსოლუტურად არ იგრძნობა ჩვენს ქვეყანაში რომ ეს მართვა. როდესაც შენ სამხედრო მიზნები გაქვს, შენ სოფლის მეურნეობის, კვების, განათლების, ამის და ყველაფერს ესე იგი იმპულსურად ცალ-ცალკე აიღებენ და რაღაცას და თავარი კრიტერიუმი ამათი არის რომ აი ამოცანას რომ გავაკეთებთ იქიდან ჩემ ჯიბეში რამდენი მოვა და არ არის აი ეს ესე იგი ვერც კი გრძნობენ ამის აუცილებლობას რომ რაც არ უნდა ჭკვიანი იყო თუ შენ ახლა დღეს თანამედროვე მათემატიკურ აპარატს და კომპიუტერული ტექნიკას არ გამოიყენებ შენ აი ამ ოპტიმალურ გეგმას ვერ დადებ და მე მით უმეტეს ვერ განახორციელებ ამას ხალხო მეცნიერებას უნდა დაუთმოთ მართვაში თავისი ადგილი და მისცენ მან უნდა
გიკარნახოთ მართველი პარამეტრები და თქვენ ვალდებული უნდა იყოთ რომ ის შეასრულოთ. მაშინ შეგვიძლია ჩვენ ოპტიმალურად გავიდეთ. სწორად დავხვდებით ახალგაზრდები. ეგ არის თავი. აი მაშინ ვერავინ ახსნის მოდის. ეგრეა. ჩვენ ახლა ამათ აი ის მაინც უნდა იცოდეთ როგორ დასვათ ეს ამოცანა. ეს რომ დავცოთ და ახლა როდესაც თქვენ პეტრიანიშვილები და ტალახაძეები შეიყვანეთ ამ პარლამენტში, ჩვენ რომ ვინ გაგიკეთებთ ამათ? არცერთი მეცნიერი არ აკვართ, არცერთი მათემატიკოსი, აი ასეთი მოაზროვნე და თანამედროვე მათემატიკური მოდელირების გარეშე არაფერი არ ხდება, კაცო, ეს კოსმოსური ტექნიკა და ის ამათ ხარჯზე შესრულდა. როგორ შეიძლება ასეთ დონეზე ახლა ჩვენი შემადგენლობა რომ არის, თუნდაც პოზიციის და თუნდაც ოპოზიციის, ამ ხალხმა ხომ საერთოდ ეს არც კი იცის. და მე მახსოვს კომუნისტების დროს მე რუსთავის ავტომატ რედში მუშაობდი და მაშინ თბილისში ორგანიზაცია შექმნეს, რომელსაც უნდა მოემზადებია ხალხი აი ამ მათემატიკური აპარატის და თანამედროვე ოპტიმიზაციის თეორიების შესასწავლად, რომ მერე მათ ეს განეხორციელებინათ მართვის სისტემებში. ძალიან ჩამოჩენილები ვართ. ძალიან. ეხლა მაგის კარგი მაგალითია, რასაც ბატონი გიანადარიაშვილი აკეთებს, რომ აი სწორედ ამ ფორმულებით და ფიზიკის კანონებით აკეთებს, აურმაგებს და ამბობს, რომ 3 წლის განმავლობაში 1 გექტარზე 10 ტონა ხორბალს მოიყვან, თანაც ყოველგვარი ქიმიის, ესე იგი პესტიციდების და ყოველგვარი სასუქების და თურქეთიდან შემოტანილი მასალის გარეშე. ამას ყველაფერს აკეთებს, კიდე ერთხელ ვიმეორებ, ფიზიკისა და მათემატიკური გაანგარიშებით და ფიზიკის კანონებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ბატონ თემა. ჩვენ ბატონო ვახში გავაგზავნეთ მეცნიერებთან დაკავშირებით. მხოლოდ ერთადერთი ორგანოა მეცნიერთა კონგრესი დამოუკიდებელი. მეცნიერთა აკადემია კი არსებობს, მაგრამ რას აკეთებს საერთოდ? საერთოდ გამოსულა და მოუღია თმა. ერთია მეცნიერთა კონგრესი დამოუკიდებელი ორგანო, რომელიც გამოდის და სწორედ აპროტესტებს და ხმას იღებს და ამბობს, სწორედ ამ საკითხებთან დაკავშირებით საუბრობს. ამიტომ რატო გვიკურს? ჩვენ არ უნდა გვიკურდეს. დღეს მეუბნებია, რომ არჩევნებთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, ნუ ამერიკული მოდელით უნდა ავირჩიოთო პრეზიდენტიო. ამერიკული მოდელით არ ხდება არჩევნები. ეს არის აბსურდი, ნუ ხალხის დაბოლება, ესე ვთქვათ, რა უხეშად. ჯერ ერთი ამერიკაში საპალ კონგრესის არჩევნები როცა ხდება, მაჟორიტარები არიან, პარტია ასახელებს მაჟორიტარებს და მაჟორიტარულად ხდება იქ არჩევნები ამ კონგრესმენისა. დღეს რა მაჟორიტარულად ისეთი ხალხი გაიყვანეს პარლამენტში საერთოდ? აი როგორი ეს ჩვენ სპორტსმენები, ცნობილი სპორტსმენები, ესენი დანარჩენი ვინ არიან? აბა ერთი მითხრა 40 ნაცმოძრაობიდან არის შესული. აი ვინ არიან? საერთოდ პოლიტიკოსები ხო? აუ სანამ ყავს ხო პოლიტიკოსი? მოდი ავიღოთ ქართული ოცნება ხო? აი ერთ ხუთკას თუ იტყვი რომ აი ნუ პოლიტიკაში რომელიც გამოდიან ჩანან იგივე თქვა ის კობახიძე არის თქვა ეს და ნუ აი რამოდენიმე ადამიანი დანარჩენი ვინ არიან? აი ვინ არის საერთოდ? რა ხალხია პოლიტიკასთან რა შეხება ქონია? ადმე მისულა შეხვედრაზე ხალხ შეხვედრიან, არამე გაუკეთებიათ ადმინართულება, რამე დაუდიათ? ფული დადეს. ფული შეიძლება მაგათი არ დადეს, არა? და ვიღაცა თორე საერთოდ ისე ფული დადეს, მაგრამ მე უთხეს რომ ხუჯერმეც გაშოვინებთო და თბილისში აშენებინებენ ერთა 70 სახს თითოეულს და ისე ვინდოელებს ჩამოიყვანე მაგის ჩინა. აი ეს არის ორი და არც ერთი მეცნიერი არ ჭირდება. თათუნად მაგათ მეცნიერი და განათლებული. სადაა განათლება? სანგრევენ, ინგრევენ. სადაა განათლება? არსებობს საერთოდ საქართველოსში განათლება? მილიარდების შონა შეიძლება უმეცნიეროდ და რა გვინდა? ეხლა აი წარმოედგინე რა ბავშვს ეუბნები, არ არის საჭირო იყოს განათლებული პრეზიდენტი. რა თქმა უნდა, ის 1000 ჯერ მოხდება ბურთი თავში. თქვენ როგორ გონიათ? ხა თავში მოხდებული ბურთი 1000 ჯერ მოხდება გამოქანებული ბურთი, ეს გაართოს და აა მათემატიკის მასალები რომ მითხარ. და განათლების მინისტრს რა თქმა უნდა დიპლომი. ო აბა რა არსად არწერია ხო? მე გამოვიდა და მე უკვე შევეკითხე იურისტებსო, თუ დიპლომი არა საჭირო პარლამენტის თავმჯდომარეს კონდესო, პრემიერ მინისტრო, პრეზიდენტო, არც ეს არწერია განათლების მინისტრი ნაკლებად განათლება. აქ როგორ არის, იცი დიდი ბზნული გამონათქვამი არსებობს ეს ილმეებიდან მოდის ისტორიის, რომ თანამდებობა არ ამაღლებს ადამიანს, ადამიანი ამაღლებს თანამდებობას. აქ ისეთი ხალხი მოიყვანეს თანამდებობებზე, რომ თანამდებობის ავტორიტეტი გაანადგურეს, გააჩანაგეს, რომ აბსოლუტურად არაფერი მნიშვნელობა არ აქვს. მე ვარ ტომის ბელადი და მე ვწყვეტ ყველაფერს. არავითარ თანამდებობას ამ ქვეყანაში. მონარქია მაინც შემოვიღოთ, მაშინ და ჩვენ როგორ უნდა უთხრა ეხლა ისწავლებთ?
აი როგორ უნდა უთხრა ისავლენად გიოვნე რა თმინდა სავლა ო აგი ვინა ხო რა თმინდა აგი რა პრეზიდენტი შულიდან ხო ჩემი შული ხა ნუ წარმოდი 17 წელსა ეროვნულ ნაკრებშია ნუ ყინულის ხოკეიში ხო 17 წელსა წაიყვანეს იმიტომ რომ ძლიერია ნუ თავის ამბავში ეხლა როგორ უთხრა მე იმას ვისავლე რა თმინდა აგი ნუ წარმოდებული გიგართეს მალე და ბატონებო ძალიან კარგი საუბარი შედგა მე კიდევ ერთხელ მინდა რომ ორი წუთს პარლებში და ჩვენ ამით ვამთავრებთ მე რა ვიცი ბატონო ბაქში თქვენ ბძანეთ ვინ გამოდის დღეს ვისი მეორეთ რომ ხალხმა იცოდეს რომ აი ვინ იქნება ვინ წარმოადგენს კანდიდატურებს აი რომ დავამთავრებ ამას ან აქვე შეგვიძლია ვინ გამოდია დღეს დღეს ჩვენ ჩვენ კემულარია მონიავა ხატიაშვილი აა ნუ ესენი პრაქტიკულად სამი ცნობილი პიროვნება ორი როგორც მეცნიერების დოქტორი და ეს ადვოკატი ის გამეორება იქნება თქვა აი ვინ წარმოადგენს მათ ვინ უნდა იყოს საქართველოს ხელისუფლებაში ეხლა ბოლო ჩვენი ნაწილი ჩვენ წინააღმდეგა იყო ვიმეორებ რომ მეცნიერთა კონგრესის გარკვეულ ჯგუფს არ არის ჩვენ ჯგუფშიც ერთობა ზოგადად ბევრი ფიქრობს რომ ამათი შერიგება და ის შეუძლებელია და ჩვენც ვეთანხმებით იმას რომ ესენი პრაქტიკულად ბიოლოგიური სიძრულით არიან ერთმანეთის მიმართ და ამათ შერიგება ჩვენ არ აგვიღია მიზნად რომ შევარიგოთ ესენი ჩვენი ამოცანა არის რომ დიალოგი იყოს ჩვენი ამოცანა არის რომ ერთმანეთს ელაპარაკებოდნენ დიალოგი არ ნიშნავს შერიგებას ხო ჩვენ ყველაფერი კარგად ჩვენ არსად ეგ სიტყვა არ მიხსენებია რომ შევარიგებ თამოს დაშენ ჩვენ ვლაპარაკობთ იმას რომ ქვეყნის განვითარება სჭირდება დიალოგი რომ დემოკრატია დიალოგის და ურთიერთობის გარეშე არ არსებობს ამიტომ მე სხვა გზას ვერ ვხედავ გარდა იმისა რომ ყველას აწყობს დღეს რაც ხდება იმიტომ რომ ეს აწყობს იმ ესე იგი ურაპატრიოტსაც ის აწყობს ფსევდო ლიბერალსაც ეს აწყობს ესე იგი აი ჩვენ როყავს ეს ისინი მეწარმეები რომელსაც აი ძველი იმით რომ სახელები როქვია ეს აწყობს ყარყარესაც ეს აწყობს ყველას ამათ იმიტომ რომ დღეს არეულობა სიმშვიდე ქვეყანაში არ აწყობს არც ხელისუფლებას როგორც ჩანს და არ აწყობს არც ოპოზიციას მე ვლაპარაკობ სიმშვიდეზე ისეცი არა როგორც ხალხი ომიხვარიყო სიმშვიდე არის როცა დემოკრატიულად ვითარდება როცა კონკურენცია როცა ადამიანებს აქვს საშუალება რომ საკუთარი თავის რეალიზაცია მოახდინონ სიმშვიდეს აქვს ერთი მთავარი განზომილება ადამიანს აქვს საშუალება მოახდინოს საკუთარი თავის რეალიზაცია დღეს რამდენი ადამიანიც არის ქვეყანაში სიმშვიდის ნორმალური დემოკრატიული სიმშვიდის და კონკურენციის პირობებში სასწაულის მოხდენა შეუძლია ამ ხალხს. ამიტომ ამბობს მეცნიერთა კონგრესი რომ 6 თვეში აქ მოტივირებული გახდება საქართველოს მოსახლეობის 90%-ზე მეტი 95%-ს პარლებში მოტივირებული ადამიანია სიძლიერე. სიმშვიდის თავარი ამოცანა არის რომ ადამიანი არის მოტივირებული. ის კი არა რომ ომი არ არის და რა კარგია. არამედ ის იცის რომ მე ცხოვრობ, მე ვიცი კარგი მომავალი მექნება, მე ვიცი რომ ვიმუშავებ, მე ვიცი რომ რა უნდა ვაკეთო, მე ვიცი რომ როავდგები დილით სადმა წავიდე, მე ვიცი რომ სადმა მივიდა სამსახურში, მე ვიცი რომ ხელფასი როგორი იქნება, მე ვიცი რომ ჩემ ფულს თვითონ მეული და მე მათხოვარი არ ვარ და ჯიბეში არ მიდებენ 200 და 300 ლარს, ამას ყია სიმშვიდე. თქვენ რასაც ენძახით სიმშვიდეს, ეს არის სისხლის გაშრობის პერიოდი. ჩვენ ვამბობთ ქვეყანაში არც ის არ უნდა იყოს, რა ქვია, არც სიცხლე არ უნდა დაიყვანოს, რომელსაც მივადგენთ ჩვენ და არც სიცხლე არ უნდა გაშლეს. სიცხლის გაშრობა ყველა ამ პერიოდში 20-30 წელია სიცხლის შრება, ეხლა მივადგენთ სიცხლის დავლეს იმას. მეცნიერთა კონგრესი ამბობს, არც ერთი არც მეორე. რა არის ჩვენი პროგრამის სათაური? ვებძოლოთ მიზეზებს და არა შედეგებს. პრობლემა, კრიზისი, ვაქციოთ განვითარების შესაძლებლობად. აი ამაზე უკეთესი რამ რა უნდა იყოს რომ ეს რამ მდგომარეობაშიც ვარ დღეს ეს შეიძლება ვაქციოთ განვითარების შესაძლებლობად როდის იქნება ეს მაშინ როცა ხელისუფლება მიტინგებსა და მიტინგს კი არ უნდა ებრძოდეს დარბევას აღარ მოგო არამედ ის უნდა მუშაობდეს ისე უნდა მუშაობდეს რომ ხალხი ქუჩაში არ გამოდიოდეს ეს ქუჩაში ხელისუფლებას გამოყოს ხალხი მე გამოვიდა ზალათი ხო თქვენ ზალათი გავაკეთეთ რო არ თქვა ხლა ის ყარი იქნებოდა ჩვენ იმას ეს არც მთქوار მართლის აი ესა უნიშნულოვანი ეს არის იმიტომ რომ ბევრს გულია რომ აი აბა რა ასეთია ბატონებო 1000%-ით მართალი რო იყოს ან ერთი მხარე ან მეორე მხარე დღეს არ არის მთქوار მართლის გარჩევის და არც ანგარიშწურების და არც დაპირისპირების დრო არ არის დღეს ერთობით საქართველოს ბრძოლის დროა კაცობრიობის ისტორია ადასტურებს რომ დაპირისპირება სუსტების მოგონილია რომ ძლიერები თანამშრომლობენ საქართველოს ძლიერები ჭირდება
და არადაპირისპირებულები. Парадоксия და მოგდებრობის აღდგენის შემდგომ ყველა ხელისუფლება საუბრობდა რომ უშაობდა წარმატებულად ხალხის უდიდესი ნაწილი უმძიმეს გაჭირვებაშია დატოვა ამ ტოვებს ქვეყანას და გადარჩენის ძიებაშია თვითონ ცხოვრობენ კარგად. Აი ეს არის თქვა ის სიმშვიდის შედეგი რომელიც დღეს გვაქვს ჩვენ გვინდა დემოკრატიული სიმშვიდე. Ჩვენ გვინდა სიმშვიდე როდესაც ადამიანს აქვს საკუთარი თავის რეალიზაციის საშუალება და ყველას არაერთს და ყველას აი ინკლუზიურზე ულაპარაკობთ აი სწორედ ყველას აქვს ამის საშუალება. Მაგრამ თვითონ კარგად ვიყოთ ბედნიერება რომ არსებობს მეცნიერთა კონგრესი, ბედნიერება რომ არსებობს კონგრესი, რომელიც არც ერთ მხარეს არ ემხრობა, ჩვენ რომ ვაკრიტიკებთ ამას, ვაკრიტიკებთ ორივე მხარეს და არ ვართ ერთი ის. ამიტომაა რომ არც ერთი ტელევიზია გვიწვევს, არც მეორე ტელევიზია გვიწვევს, არავის ჩვენთან ურთიერთობა არ უნდა. ჩვენ ეს ცუდი არ არის ჩვენთვის, მაგრამ ცუდია ქვეყნისთვის. ჩვენ გვინდა ყველასთან ურთიერთობა, რადგან არ უნდათ იმ ხალხთან, ვინც უდიდესი ნაწილი ძლიერე ჩვენ მოძებნით საერთო ენას და იმ ხალხის და ჩვენი საშუალებით ჩვენ გავალთ ხალხში და შევეცდებით რომ ეს სიტუაცია შევცვალოთ ქვეყანაში, რომ სიცხლი არც გაშლეს, არც დაიგვაროს და ყველა ადამიანს ჰქონდეს საკუთარი თავის რეალიზაციის საშუალება. დიდი მადლობა.